ცოტა რთული სიტუაცია ქვეყანაში, ყოველ ჩვენ შეხვედრა არის განხილვა. ბოლოს ჩვენ დავაანონსეთ უკვე აი ამ პროცესში თქვენი ჩართვას, განხილვა სხვადასხვა საკითხების, ამჟამად გამოტანა, გადაწყვეტილების, ეს გადაწყვეტილების გზების პოვნა. რთული სიტუაცია ჩვენთან არის ყველაზე ცუდი ის რომ არის ქვეყანაში შიში და ყველაზე ცუდი სრული ნიჰილიზმი, უიმედობა, ხელჩამოშობულობა. არის ძალიან დიდი გადინება კადრების სხვადასხვა სისტემებიდან. ხალხი პრაქტიკულად მიდის საქართველოდან არამარტო გაჭირვების გამო, არამედ ძალიან დიდი უიმედობის გამო. და აი მაგალითისთვის, თუნდაც ავიღოთ ხარდავას სახელებს სტრუქტურებს, მაგრამ ძალოვანი სტრუქტურები თქვათ, სადაც სპეციალისტები, მაღალი ჩინები, ესე თქვა, წლობით მომუშავე ადამიანების სისტემაში მიდიან, თუნდაც ამერიკაში მუშაობენ ტრაილერზე, აქტოვებენ სამსახურებს და ძალიან დიდი გადინება დაიწყო სპეციალისტების. ეს სირთულეები მოიწას იმას, რომ გაჩნდება ჩვენ ქვეყანაში კადრების დეფიციტი, სპეციალისტების დეფიციტი, მოგეხსენებათ გამოძდამ კადრების არათუ ერთი წლის საქმე, არამედ მთელი ტრადიცია. გამოძდა სპეციალისტის ძალოვან სტრუქტურაში, სამხედრო სტრუქტურებში, დაზვერვის სამსახურში, უშიშროების სამსახურებში და აქ არის საუბარი იმაზე, რომ ქვეყანა თავის სტაბილურობას უფრო კარგავს, მაგრამ აქ არ უნდა ჩამოუშვათ ხელები. ჩვენი ფუნქციონალი რაც არის მისისა კონგრესის, ის არის რომ რაღაცნაირად მობილიზაცია გაკეთდეს აზრის, მობილიზაცია გაკეთდეს საზოგადოების, რომ ის სირთულეები, რომელიც მოდის ქვეყანაში, რეგიონში, დედამიწაზე, ხო, ის წინასწარ იყოს გარკვეული გაცვლა გაკეთებული, გარკვეული ვიცოდეს საჭირო მომენტში თუ როგორ უნდა მიმოქმედოთ. ამიტომ ზუსტად ამ პროცესში ვართ ჩამულები თქვენთან ერთად. მე უნდა ვაგროვებთ ეს თქვა კადრებს, საინტერესო ადამიანებს, ძალას ვიღებთ, რომ თავი საქმე ამ ქვეყანაში, რაც არის, რომ ამ ქვეყანაში დაბრუნდეს იმედი, დაბრუნდეს ცოდნა იმისი, თუ რა უნდა იყოს გაკეთებული საჭირო მომენტში და ისეთი პოლიტიკური კლასი შეიქმნას, რომელიც რეალური დასაყრდენი იქნება ამ საზოგადოებისთვის. არა მარტო პოლიტიკური კლასი, არამედ სხვადასხვა სტრუქტურებში შეიქმნას ტრადიციის გამგრძელებელი და ეს თქვა არ დაირღვეს, არ გაწყვეს ტრადიცია რა და არ მოხდეს არაპროფესიონალების გაჯერება სხვადასხვა სისტემების. ხოლო თემურას თქვენ გადმოსცემთ. მე მგონი აღარ უკვირთ უკვე იმის გამო, რომ ეს საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელი ვარ, მეცნიერთა კონგრესის საორგანიზაციო ჯგუფის, ამიტომ ძირითადში ვთქვათ ის საკითხები, რომელიც გროვდება თავსეყრის ჩვენთან და მე წარმოგიდგენთ თქვენ ამას ყველაფერს. მე დასაწყისში ვამბობდი, რომ გვაქვს საფუძველი იმედიანად ვისაუბროთ და ამ იმედის პირველი საფუძველი არის ის, რომ ხალხში ცნობიერდება უკვე, რომ პოლიტიკურ პარტიებში არ არის მომავალი. ხალხში ცნობიერდება ის, რომ მეცნიერული პროგრამები არის ქვეყნის გადარჩენა. ხალხში ცნობიერდება ის, რომ ხალხის და მეცნიერების ურთიერთობას დღეს შეუძლია სასწაულის მოხდენა. ხალხში ცნობიერდება ის, რომ კონგრესი, რომელზეც ჩვენ საუბრობ დიდი ხანია, ეს კონგრესი უკვე რეალობად შეიძლება იქცეს და არ ამგონია რომ ვინმე ხელი შეუშალოს, დარწმუნებული ვარ რომ ხელისუფლებაც ჩაერთვება ამ საკითხში და მხარდაჭერაც იქნება. მე ჭირ მეპარება იმაში რომ ჩვენ ამ კონგრესით შევძლებთ ქვეყანაში დარჩენილთა და ქვეყნიდან გასულთა რაღაც არნახულ შეერთებას, მით უფრო თუ შესაძლებელი გახდება რომ ტელევიზია იყოს რომელიც თელმსოფლიოზე იმუშავებს და ყველა კონგრესი ჩვენ აჩვენებს რომელიმე ტელევიზია მივესალმებით თუ რომელიმე ტელევიზია ამას გადაწყვეტს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ფიქრობთ რომ ტელევიზია რომელიც სათავეებთან მერაბირძენიშვილი, რეზო ჩხეიძე და ცნობილი ადამიანები იდგნენ, აი ის ტელევიზია ქართული TV დაвихმაროთ, დაუდგეთ გვერდით რომ თელმსოფლიოზე იმუშაოს, რადგან 6 ნოემბერს უკვე დანიშნულია პირველი კონგრესი ფლორენციაში და იქიდან შესაძლებელია რომ იტალიის რამდენიმე ქალაქში, საბერძნეთში, თურქეთში
უკვე გამოჩნდნენ ადამიანები ისრაელში, ევროპაში, სხვაგან ითხოვენ, რომ გაგრძელდეს მათთანაც, ნახოთ, ეს ძალიან კარგი პროცესია. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ემიგრანტების მოძრაობის. Ეს არის არანახულად ძლიერი ძალა უკვე. Ეს ძალა არის არამარტო იმიტომ, რომ მათ გამოცდილება მიიღეს, არამედ ძალა იმიტომ, რომ მათ დაინახეს, რომ საქართველო ეს მართლა სხვა ქვეყანაა. Და სადაც, რასაც ელოდებოდნენ გარეთ, რომ რაღაც აღთქმულ ქვეყანას ნახავდნენ, დარწმუნდნენ იმაში, რომ ეს აღთქმული ქვეყანა საქართველოა სწორედ და საქართველოსთან კავშირი არის აუცილებელი. Დღეს ცნობიერდება, მე მგონი, ხელისუფლების ძალიან ბევრ ნაწილშიც უკვე მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ეროვნული პოზიცია არის გადამრჩენი. ჩვენი ქვეყნის გადარჩენა არ არის ქვეყნის გარეთ, ქვეყნის გადარჩენა არც ამერიკას შეუძლია და არც უნდა მოვთხოვოთ, არც ევროპას შეუძლია და არც უნდა მოვთხოვოთ, არც რუსეთში, არც თურქეთში, არც ირანშია. ქვეყნის გადარჩენა არის ქვეყნის შიგნით და ძალიან სასიამოვნოა, რომ მეცნიერთა კონგრესი კრებს იმ ძალებს, რომელთანაც ძალიან სერიოზული და ძლიერი პროგრამებია დაკავშირებული. Ეს არის ერთ-ერთი, როგორც იტყვიან, გზამკვლევი ის საკითხები, რომელიც თუნდაც ბატონო ეგლე წინა შეხვედრა, რომელიც ჰქონდა, შეკითხვები, რომელიც მოვიდა თქვენთან, ჩვენთან პირადში გამოგზავნეს ტელეფონებზე, გვესაუბნენ რაღაც საოცარი რამ არის. რა თქმა უნდა, ახლა ადამიანი რომ მოისმენს იმას, რომ 7000 გექტარი აგარეჯოში ირანელმა იყიდა ნაციონალების დროს, რომ მოისმენს იმას, რომ არ ჩამორჩნენ მას ოცნების წარმომადგენლები და 5000 გექტარი მას მიცეს, ბატონ ვახში ჟვანიასთან ერთად ვიანგარიშეთ და ეს არის პრაქტიკულად ერთი რაიონის ტერიტორია. 8-9 კილომეტრი სიგრძე სიგანე, ნუ რა იყო 8 კილომეტრი, 8 კილომეტრზე და მეტი შეიძლება უკვე. ეს ისეთი რამეა, ნუ ამას აძლევ, ვთქვათ, სხვას. ირანელები ჭკვიანები არიან, რა თქმა უნდა, ეს რო ესმის ადამიანებს, ესმის, რომ ჯარიდან მიდიან, აი, მიდიან პოლიციიდან, ეს ცოტა პესიმიზმს იწვევს, მაგრამ ძალიან დამაფიქრებელია ხელისუფლებისთვის. მიდიან იმის გამო, რომ ამ ხელფასი ცხოვრება უკვე შეუძლებელია და საერთოდ გადასახედია სახელფასო სისტემა. არ შეიძლება ხელისუფლება ფიქრობდეს აპარატის სახელისუფლებო აპარატის და, ნუ, ხელისუფლებაში მაქვს სახელისუფლებო აპარატის ხელფასზე. Და დღეს რეალურად ძლიერი ხელისუფლება არის ის, რომელიც პრაქტიკულად 60-70% შეამცირებს აპარატს, მაგრამ იმ ხალხს უყურადღებოდ არ დატოვებს და ამ ფულს ბიზნესის მიმართულებას მიცემს. თვითონ იმ ხალხს, ვინც ამ ბიზნესში არიან. ეს პროგრამა მეცნიერებს აქვთ და ძალიან სერიოზული პროგრამაა. ჩვენ დღეს რეალურად, ბატონო, როგორც წინა იმაზე ვისაუბრეთ, ახლა პირად შეხვედრებიც ჰქონდა ბატონო ერეკლე და მეგობრებს მოგმართავთ, აქ ძალიან საინტერესო ადამიანები ესწრებიან. Ჩვენ სექტემბრის დასაწყისშივე უკვე 31-ში შემდგომ ხდომაზე წარმოადგენთ წერილს, რომ სექტემბრის დასაწყისში დაახლოებით 7-8 სექტემბრამდე ყველა უმაღლესმა სასწავლებელმა რომ მიიღოს, რომ ჩვენ ყველანი ჩავერთოთ ეროვნული დოქტრინის შექმნაში. Როგორც უკვე შეთანხმებული ვართ, ეროვნული დოქტრინა არ შეიძლება დაწეროს ერთმა კაცმა და იყოს ერთი კაც პოზიცია, არ შეიძლება დაწეროს ეს ხელისუფლებამ, არ შეიძლება დაწეროს მეცნიერთა კონგრესმა და არ შეიძლება ვამბობდეთ, რომ ჩვენ რომ წერთ, ეს არის ყველაფერი. ამიტომ მეცნიერთა კონგრესის აი მასშტაბები და აი დემოკრატიული გარემო იმაშიც არის, რომ ჩვენ გაუგზავნით ყველა სამეცნიერო მიმართულების ყველა გამგეობაში და ყველგან წავა ისა, რომ ჩვენ ვფიქრობთ ეროვნული დოქტრინის შექმნაზე. ეს არის ძალიან დიდ პიროვნებებთან დაკავშირებული და ვის რა წარმოუდგენია, როგორი უნდა იყოს ეროვნული დოქტრინა. Რომ ჩვენ დავნიშნავთ, ალბათ 31-ისთვის ვიქნებით მზად თუ არა და 5 სექტემბრამდე მაინც, ნუ შემდგომის ხდომისთვის დაინიშნება ერთი დღე, როდესაც ყველას ვეტყვით. ერთი თვის განმავლობაში ნახეთ თქვენი მოსაზრებები, ჩამოვაყალიბეთ და ერთი თვის შემდგომ ყველა ორგანიზაციიდან, ვინ წერილს მიიღებს, ორ-ორი ადამიანი ვიკრიბებით, რომ ტარდება დიდი კონგრესი, რომელსაც ერქვება, ესე იგი, ეროვნული დოქტრინა. ვისაც ექნება სურვილი, წარმოადგენს იქ ეს დიდი კონგრესი შექმნის საორგანიზაციო ჯგუფს და ეს საორგანიზაციო ჯგუფი ერთი თვის განმავლობაში გადაამუშავებს ყველა ამ წინადადებას და უკვე მართლაც სახალხოდ წარმოადგენს იმას, რა არის ხელშეუხებელი. დაცვა უნდა მიწასაც, დაცვა უნდა ხაერსაც, დაცვა უნდა წყალსაც, დაცვა უნდა ჩვენ სიმდიდრესაც და დაცვა უნდა პირველ რიგში ადამიანს. საქართველოში ყველაზე დაუცველი გახდა ადამიანი. აი ეს არის ყველაზე საშინელი სიტუაცია, როდესაც დაცულია უკანონობა და დაუცველია კანონიერება.
როდესაც დაცულია, ვთქვათ, დაწყებული სახელისუფლებო რგოლის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, ოლიგარქები, ყველანი დაცულია და დაუცველია ადამიანი. Ანუ ისინი, ვინც უნდა ფიქრობდნენ ადამიანის დაცვაზე, იფიქრეს თავის დაცვაზე და დაუცველი დატოვეს ადამიანი. Ჩვენ ეს სიტუაცია ამ შემოდგომაზე უნდა შევცვალოთ. Თუ ჩვენ შევძლებთ იმას და ეს იციან ჩვენმა მეგობრებმა, თუ შევძლებთ იმას, რომ შედგება სწორედ ესე იგი გაერთიანება მოხდება მეცნიერულ პროგრამებში, ესე იგი ანაქრონიზმია უკვე, როდესაც გამოვა გირჩი წარმომადგენელი და გეუბნება, რომ ვიწყებ დაუმორჩილებლობას. Ну ეხლა რა უნდა ვილაპარაკოთ იმ ქვეყანაში, სადაც არ არსებობს დოქტრინა და არ არსებობს იმისის, რომ ეკლესიის შექმნის უფლება ვისა აქვს ამ ქვეყანაში, მართლმადიდებელ ქვეყანაში, რა უბედურებაა ეს და ამავე დროს ეს ხალხი გამოდის და გეუბნება, რომ და არა და ამათ ვიღაცა აფინანსებს, ფული აქვს, წარმოუდგენელია დღეს ეს განცხადებაც თუნდაც გააკეთო და ის რასაც ისინი ახერხებენ ძალიან დიდი ფულია შემოსული ქვეყანაში. Დღეს მეცნიერები, მეცნიერული პროგრამები, ხალხის და მეცნიერების ერთობა უნდა გაუმკლავდეს გარედან შემოსულ უამრავ დამანგრეველ ფულს, უნდა გაუმკლავდეს ძალიან ბევრ რამეს და უნდა რეალური გავხადოთ ძალიან სერიოზული ესე იგი ერთობა მეცნიერულ პროგრამებში და ძალიან სერიოზული ერთობა ხალხის. ერთი რამ უნდა უთხრა ყველას, ბატონებო, ჩვენს გვერდებზე უკვე ყოველ შემთხვევაში თეიმურ შაშიაშვილი ამ Facebook ამ გვერდზე გამოქვეყნდა სათაური: „წარე ქართული რეალობა, დაცული უკანონობა და დაუცველი კანონიერება“. ეს რით არის? ჩვენ ერთ დოკუმენტში მოგეცით ყველაფერი. Მე მინდა მივმართო ჩვენს იმას და მინდა გთხოვოთ, რომ ეს დოკუმენტი რა შეიძლება ვაზიაროთ. აქ არის, ჩვენ ვლაპარაკობთ ერთ რამეზე, დააკვირდით, რომ ყოველ 4 შაბათს 19 საათზე მეცნიერთა კონგრესის 4 შაბათის ტრადიციული სამუშაო შეხვედრა ძალაში ვტოვებთ დღემდე შემუშავებულ ყველა პროგრამულ დოკუმენტს და იწყება ჩამოთვლა მოქმედების მანიფესტი, ერთი სამშობლო, ერთიერი გაერთიანებული სახელმწიფო და ყველა დოკუმენტი. ამას რო დააჭერთ ხელს, შედიხართ უკვე ამ დოკუმენტში. Ანუ ჩვენ რეალურად მოგეცით თქვენ საშუალება, თქვენ და თქვენს მეგობრებს, ურწმუნო თამებსაც კი უთხრათ, ეს დოკუმენტი გააზიარეთ და თან ურჩიეთ. Ფერში რო არის ცოტა შინდისფერი ფერით რომ არის მოცემული, ეს ნიშნავს, რომ იმას ხელს აჭერთ და შედიხართ იმ პროგრამაში. აი თქვათ, აქ მანიფესტი გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. არ გჭირდებათ უკვე წიგნი ჩვენგან წაიღოთ, აჭერთ ამას ხელს და შედიხართ, მთელი წიგნი შეგლიათ წაიკითხოთ. აქვე არის ახალი ხედვა, რა შევცვალოთ, რომ გადავრჩეთ. ანუ აი ეს წიგნი პრაქტიკულად, აი ეს წიგნები ყველაფერი შეგლიათ წაიკითხოთ აქ. ხელს აჭერთ უბრალოდ იქ და შედიხართ. ისევე არის ის 21 პუნქტიანი პროგრამა. აქ ჩვენ ვლაპარაკობთ ხალხის წერილი, 21 პუნქტიანი პროგრამა, პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა უნდა დასრულდეს და დაიწყოს მეცნიერების ერა. აჭერთ ხელს, შედიხართ, რას ნიშნავს. ინტელექტუალური რევოლუციის პროგრამა, ხელის დაჭერით შედიხართ ამ პროგრამაში. მინდა ვიცხოვრო ბედნიერებით სამსამშობლოში. ამას კიდევ უფრო გავაღრმავებ, მთელი წიგნი იქნება მოცემული. ჩვენ ერთად ვფრით ხალხის ტელევიზიას, ყველა მასალა ერთად არის. ემიგრანტთა განწყობა გადაძახილი მომავლი საქართველოსთვის, მთელი პროგრამა ემიგრანტებთან დაკავშირებით იქ არის. ხელს აჭერთ აი ამ ჩანაწერს და შედიხართ უკვე პროგრამაში. ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი, რას ნიშნავს? გაჭერთ ხელს, შედიხართ ამ პროგრამაში. სახელმწიფო კაცების საკრებულო, როგორ არის ეს წარმოდგენილი? ხელის დაჭერით უკვე კითხულობთ ყველაფერს პიროვნებათა პარლამენტი. აქვე არის პროგრამული დოკუმენტები გამოქვეყნებული გვაქვს რომელ ვებ გვერდებზე. მინიშნებულია ცივილიზებული ჯი და ვთქვათ, ნუ თეთრების გვერდზეც არის, Facebook-ის გვერდებია მინიშნებული და აქვე არის მოცემული ის დოკუმენტი, რაზეც ჩვენ დავიწყეთ დისკუსია და მადლობა ყველას, ვინც ამ დისკუსიას შეერთო. ჩვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში შევკარით მთლიანად ყველაფერი, ანუ ამ ერთ დოკუმენტში, რომელსაც აწერია „წარე ქართული რეალობა, დაცული უკანონობა და დაუცველი კანონიერება“. მე პირველივე აბზაცი არის ასეთი: „შთაბეჭდილება რჩება, რომ ანალიზის ადასტურებს საქართველოში დღეს პოლიტიკოსთა, ხელისუფალთა და ოლიგარქთა მზაკრული უკანონო ინტერესები უფროა დაცული, ვიდრე ხალხის კანონიერი და ბუნებრივი უფლებები, ინტერესები“. ვიწყებ დისკუსიას და ჩამოთვლილია უკვე ყველაფერი. რა ვიცი, ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება სამუშაო წესით, და ყველას მინდა ერთი რამ უთხრა: აქ არის ყოველთვის არის საუბარი, რომ ხალხი გეუბნება, გადავიდეთ პრაქტიკულ მოქმედებებზე. წაიკითხეთ ინტელექტუალური რევოლუციის პროგრამა, შევერთეთ ამ საკითხებში,
ჩვენ ვერ გავხდებით ვინმეზე დამოკიდებული. Არ შეიძლება რომ ჩვენ მოდიან დღეს და გვეუბნებიან, აი ტელევიზია გინდა, ჩვენ გაგიკეთებ, დაგიფინანსებთ, როგორც ჩვენი პროგრამაზე იყავით. Თუ ჩვენ ამ გზით წავალთ, ჩვენ გავხდებით ისეთივე ავანტიურისტული, როგორც ყველა პოლიტიკური პარტია დღეს. Თუ ჩვენ წავალთ იმ გზით, რომ მივყიდოთ ჩვენი ეს პროგრამები რაღაც ფულს და ფულიანებს. Ჩვენ ფულიანს არ უნდა ვებრძოლოთ, მაგრამ ფულიანებს უნდა გამოვასყიდიოთ საქართველო, რაც გაგიდულია უკანი. Депутатები რომ არიან და ძალიან ძლიერი ფული რომ აქვთ და მილიონები რომ იშოვეს, ჩვენ ძალიან სერიოზულად უნდა მოვთხოვოთ, ვინც ნულოვან აუქციონზე შეიზღიდა კაპიკებში ყველაფერი, ხوار ვეუბნებით, ხوار გართმევთ, მაგრამ რაც ღირს ის ობიექტი, რაც ღირდა მაშინ რეალურად, იმ თანხით სამუშაო ადგილები მაინც შექმნით. გაყიდეს, არნახული ფული იშოვეს, გამდიდნენ, მილიონერები გახდნენ და იმ წარმოებაში ვინც მუშაობდა, სულს ღაფავს ყველა. ეს არის ისეთი არაადამიანობა. Ჩვენ დაგვიბრუნდება ეს ძალიან ძიმედ. Ამიტომ ყველა ეს საკითხები წამოწეულია უკვე. ყველაფერი ნასაუბრებია. Ჩვენ როგორც კი ეროვნულ დოქტრინას ჩამოვაყალიბებთ, როგორც ქონდა ეს, როგორ გამოდიოდა გახსოვთ, ბატონი გიგაბათიაშვილი, ბატონი არნოლდ გეგეჭკორი, რომ ეს შეიძლება იყოს ერთი გვერდი დოკუმენტი, მაგრამ იმ დოკუმენტიდან არ უნდა გადავიდეს არავინ. იქ უნდა დაიწეროს ის, რა არის გრავიტაციული მუდმივა ამ ქვეყნის. Როგორც არის ცნობილი ფიზიკაში, რომ ჟე უდრის 9.8-ს, ესე უნდა იყოს ცნობილი. ეს არის ქართული გრავიტაციული მუდმივა, ანუ ეროვნული დოქტრინა, რომელიც არ იცვლება. ამ საკითხების გარდა ყველასთან მზადავართ ყველაფერზე ვილაპარაკოთ. Ჩვენ მოსახლეობას დაპირდით, რომ წინა შეხვედრაზე ძალიან ბევრი პარტიებში და პოლიტიკოსებში, ვინც ფულს გარედან იღებს, ესენი სწორედ ის ადამიანები არიან, ჩვენი რო გონია და რო გაყიდეს ქვეყანა. Და ჩვენ ამის თაობაზე ვილაპარაკეთ. Იმიტომ ვახსენეთ ის ფილმი 17 გაელვება, გაზაფხული 17 გაელვება, იმიტომ ვახსენეთ თქვათ იაგო, რომელიც თქვენთან მოვა და გეტყვის, რომ თემურიმეს თქვა, ჩემთან მოვა და მეტყვის, რომ იმანეს თქვა და სინამდვილეში გადაკიდეს საქართველო ერთმანეთს. დღეს საქართველოში ყველა იბძვის ყველა წინააღმდეგ. ეს უნდა დასრულდეს. Ადამიანებმა უნდა სიმშვიდე მოიპოვოთ. სიმშვიდის მოპოვება არის დიდი ნახტომის საფუძველი. Მე ვხედავ იმას, რომ მეცნიერთა კონგრესმა ყველაფერი მოამზადა დიდი ნახტომისთვის. დიდი მადლობა. Მე მინდა აღვნიშნო ბატონო თემური, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გიყურეს და ძალიან დიდი სისფო მოდის მასგან. აი ქალბატონი ელისო ხარჩილავა, ეს არის იტალიიდან, როგორც ჩანს ემიგრანტი, პირველად არის ჩვენთან და ჩვენი ტელევიზია და ეს რაღაც დაწერა, რომ თუ შეგრჩაო მეცნიერების რესურსი განათლების ამდენასწლეულიანი ნგრევის შემდეგო და თქვენ რაც განს პირველად მოგზანის ქალბატონი ელისო და თქვენნაირად მაყურებლები ყავს, რომლებიც პირველად ესწრებიან ჩვენ კონგრესს, მინდა თქვა ის, რომ ჯერ ერთი ეს პროგრამები პრაქტიკულად ერთი 100 წლეული მაინც მზადდება. ბატონი თემურაზის გარშემო არსებული ადამიანების, მეცნიერების, გონიერი ადამიანების მიერ. ამის გარდა თვითონ ჩემ საქმიანობაზეც მინდა მოგახსენოთ, რომ მე ვხვდები ადამიანებს და იქ გარკული ეს გამოკითხვა მაქვს ამ ადამიანების შესწავლა, ურთიერთობა, თუ რა პოტენციალი აქვს ამ ადამიანებს და ძალიან ძლიერი ახალი თავა მოდის ჩვენი, ესე იგი ახალგაზრდები, რომელსაც სხვადასხვა სფეროში გაიხსნა სხვადასხვა ნიჭი, უნარი. ამ ადამიანებს ჭირდებათ გაფრთხილება, ამ ადამიანებს ჭირდებათ სწორი გზის მიცემა. ეს არის ერი თვითონ, რომელიც არის დიდი პოტენციალის მატარებელი ყველა მიმართულებით. მერე იმისი რომ შეგეშინდებათ, რომ ეს ხალხი არის გასული საზღვარს გარეთ, იქაც ხო თქვენს აცხართ ყველანი წასულები, იქ შრომას ეჩვევით, შრომის კულტურა, დროის დაფასებას, გარკვეულ სპეციალობებს იღებთ. Anu, ეს არის სულ სიმდიდრე, ეს არის გამოცდილება. Ამის გარდა ეს არის ის, რომ საჭირო მომენტში თქვენ კი არა ხართ მოწყვეტილი თან უბრალოდ აქაურობას დღესდღეობით ისეთი პოლიტიკა წარმართული, რომ თქვენ პრაქტიკულად თვითონ დაკარგულები ხართ და აქედან გადახვეწილები თვითონ და ფესოები მოიჭერით, მაგრამ ნებისმიერი ნორმალური სახელმწიფო ან ნორმალური მთავრობა, რომელიც აშენებს თავის სახელმწიფოს და თავის მომავალზე ორიენტირებული, არათუ მოიჭრის ესეთ ფესვებს და ესეთ ესე თქვა კავშირებს, არამედ პირიქით თქვენ უფრო მოხედავთ და თქვენ უფრო მეტ ნორმალურ პირობას შეგიქმნით. Და დღესდღეობით აქედან წასული სხვადასხვა ემიგრაციის დროს ადამიანები, რომლებსაც სირთულები ექნებათ პასპორტის აღებებში, მოქალაქეობების აღებებში, ბააში, ხო? მე გავახსენებ იგივე 20-ე, ესე იგი 20-ე საუკუნის ბოლოს
Israelis mokmedebas, sadats mtels dedamitsaze arsebul ebraelobas, ეს მთელი სამსახურები იყო რომ კრებდნენ და ყველანაირ პირობებს უწყობდნენ რომ ეს ხალხი ისტორიულ სამშობლოში დაბრუნებულიყო და მე მგონი ისეთ მდგომარეობაში ვართ რომ აი ესე სანსრით უნდა ვეძებოთ, უნდა ვისწავლოთ სხვა ერებისგან რაღაც კარგი და სანსრით უნდა ვეძებოთ და ჩვენები უნდა დავაბრუნოთ ყველანაირი პირობებით და ყველანაირი ხელშეწყობით. ეს არის მიმართვის მიცემა მოქალაქეობის პასპორტის თუ დაუშვათ ეს არის ის რასაც ჩვენ ვსურთ გავაკეთოთ. Ერთ-ერთი ფუნქცია არის რომ მაგალითად საქართველოს ნასახლარების და ნასოფლარების გარეშე, ანუ ამოქმედება ნასოფლარების, ამოქმედება სისტემის, რომელიც ადგილებში, რეგიონებში დააბრუნებს ამ ხალხს და ჩართავს ფერხულში დოვლათის შექმნის, წელი სახელმწიფო საწყობის, ანუ რა, ამას ჩვეულებრივი პარტია და ჩვეულებრივი ადამიანები ვერ გააკეთებენ, ამას უნდა აკეთებდეს გონიერება, მოკრეფილი მთელ დედამიწაზე გაბნეული ამ მარგალიტების, რომელსაც ჩვენ ვეძახით ქართული საზოგადოება გადების შვილების, რომელსაც ბატონ თემურაზი ეძახის ქართული საზოგადოების, ასე კი ქართველების, ქართველების მეგობრების და გულშემატკივრების, ანუ ჩვენ ღია უნდა ვიყოთ სწავლისთვის, ცოდნის მისაღებას უნდა ვიყოთ ღია და ამ ცოდნის მერე გამოყენება ჩვენ სამშობლოში იქნება ძალიან დიდი პრიორიტეტი, რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ გადავრჩებით, ძალიან დიდი წნეხია ყველა მხრიდან და ეს წნეხი თვითონ იმდენად დიდია არა მარტო გარე სამხრიდან, ამ შიდა მხარესაც ისეა მოწყობილი, რომ ეს პოტენციალი ძრეჟობით იბლაგება, იფლაგება და ამას არავინ არ იყენებს. ანუ პრაქტიკულად ჩვენ მომავალზე ორიენტირებული მთავრობები არ ყავს და არც ოპოზიცია არავინ არ ყავს. ესეც პარტიებმა იმიტომ ამბობთ, რომ ვერ გაამართლეს. პოლიტიკურმა გზამ ვერ გაამართლა მარტო. აქ რეალური პოლიტიკის დრო არის. რეალური პოლიტიკის, რომელიც იქნება ორიენტირებული მთელი ამ რესურსების გამოყენებაზე და თავისი ინტერესების დაცვაზე და რა ვიცი, ძალიან ბევრი გვაქვს ალაპარაკო. Да ицодет. Сейчас თქვენ ვერ ამბობთ. ხო რა. Да. მე მინდა რომ. კი ბატონო. აი ბატონი ერეკლეშონია. უსმენ თქვენ ამ კაცზე, ხო? აი სისტემა შექმნეს ისეთი მეცნიერებმა, რომ სისტემა პოულობს კარგ ხალხს. აი იპოვა ამ სისტემამ, ჩვენ არც მეგობრები ვართ, არც ახლობლები და ამ სისტემამ იპოვეს კაცი, რომელიც არის ერთი ნათელი წერტილი ძალიან ბევრი მემართულებით. გვერდში ზის მეცნიერებს უბედებ. ბატონი გოჩა ცოფრაშვილი უნიკალურად დაიცვა აი ერთი თვისინ სადოქტორო სოფლის მეურნეობის ეკონომიკა და ნუ ძალიან დიდი გამოცდილებითა. აი აგერ რამდენიმე მეცნიერი ზისთან მე რო დაუმთავრებ ამ სიტყვას ბატონ ვახშიშვანიას დაუთმოცრა აქვე მინდა ვთქვა ბატონ ერეკლე რო ჩვენ გთავაზობთ ძალიან მოკლე პერიოდში წინააღმდეგებას რომ ბატონი ვახშიშვანია მართვის სისტემებზე ანუ კადრების შერჩევის თანამედროვე სოფლიო ცივილიზებული სისტემა რა არის ამზადებს და თელს უნდა დავიძრათ ყველა ქალაქსა და რაიონში. ეს არის უნიკალური ლექციები, რომელსაც ის და ლიდერთა რაღაც გუნდი უნდა შექმნას, ვისაუბრეთ ჩვენ ამის თაობაზე, იმიტომ რომ კრიტიკას არავითარი აზრი არ აქვს. ბატონი ვახში სხვა მასშტაბის მეცნიერია, მსოფლიო 7 ქვეყანაში მისი მეცნიერული მართვის სისტემებია დანერგილი და საქართველოში საერთოდ უყურადღებოთაა დატოვებული. მას აქვს გამოთვლა ისეთი, რომ ჩვენი ზომის ქვეყანაში 1, 2, 3 მაქსიმუმ კაცი შეიძლება მოიძებნოს, რომელიც შეიძლება გახდეს ქვეყნის პირველი პირი, მაშინ როდესაც დღეს ყოველი მეორე ადამიანს და ყველა პოლიტიკოსს გორია რომ პირველი პირი გახდება. ასე რომ ეს საკითხები, ეს ერთი რაც მინდოდა მე თქვა, გუცხვეთში არიან წარმოუდგენელი მასშტაბის პიროვნებები მეცე, რომელთანაც დიდი კავშირი მყარდება უკვე. ძალიან იმედიანად გვესაუბრება ამერიკიდან ბატონი შოთა ჩხეიძე იმესტიერთა გუნზე, რომელიც იქ არის და მისი ბიჭი კიდე არის სათვისტომოს ხელმძღვანელი. ძალიან სერიოზულად ევროპიდან წამოვიდა წინააღმდეგები. უაღ ბევრი მეცნიერი შემოგვიერთა. თქვენ ნახეთ, აი პოლიტოლოგიის მეცნიერია რა, დოქტორი, რომელიც ისრაელიდან და აღარც მიდის იქეთ ამბობს რომ მეცნიერთა კონგრესთან და შემდგომ იმაზე აი ექნება დოქტორია, რომელმაც ისწავლა საფრანგეთში, გერმანიაში, ისრაელში, საქართველოში, გამოცდილება მიიღო სერიოზული. ხალხი არის ძალიან ბევრი. ეხლა რაც შეეხება მეცნიერები, თუ გინდა დავინახოთ ჩვენ, აი აქ არის ტელევიზიის პროგრამები. აი რომ ჩამოთვალე, მის ჩამონათვალში შედით და ნახეთ, 40 გადაცემა მიდის დღეს
popularul i-a dat seama romersat, hart septi televizia lui Arușev, se scherar, tavari, vela televizie, iertat, inden mecnierista, inden samestiorom, imar tu levis, ca dat seama, araketeps, rogoricaris, televizia, cartul televizie, urod, amasunda, mihmarebarum, emigrante, sakartulușim, schorim, adamianebma, radșeleba, ce ați megubreb, sahlobleb, uciotrom, visat, mactia, zormuz de exi, visat, siknetia, zormuzat, schnamedi, mai videoze, advilia, zalian, runa, hotuara, da. Civilizebuli G, Saice, Shedienda, Uhurebe, Namgada Semers, Vici Sakartulu și Uke, Mestierebat Academia și Tskihandahan, Rom Median, Chuen Televizi, Sarumat Gelebi, Mama Gala Paragomenro, Mestierebi, Sfat Televizi, Uke, Uhurebe, Nimitro, Akmidis, popularizarea ახალი programebis, nadare ișulis programas romidis, ჩვენი televiziit. Israt, dacă au șirebulie, ghie nadare ișulis programas ielă, paragi, sasaule muahtina, am cazma, arvat ona ziai, ona ugerti, da, ona, ona, da, ona, na, hevari, iho. Tishot, ramas gahogidzis, at ona zgada aici arbe, psalbatuke, horblisi, sacari, sanu, imedi mogecemat, neftkvida, vambob, kamuketilat, rom dres, realurat, mecnierta, congresida, mecnierebi, kvegana, și de cuvântul psihov care psihov rebni, zădarian, îmi stui stușet geba, halchista metzni rebis, ertoba, ikneba didi nachtomi. Dar rotsam la paragubt, rom partie bis, taubaze roman bopt, am gada cate, gada metzni erta, congresta sartot normalul adamin rebs miacniat. Partie bis rom gada arcinel cuvântul, partie ma chela gverze unda gaițion. Eschteba nebismir democratiu civilizebu cuvântul. Rodesats, partiei mașia zule stavi kveganas, dres dadga sakitri, pironebata parlamentis. Sahemci pokacebi sagrebulo, pironebata parlamenti. Programa Halki Kiraobs, Heli Suplebas, Hvela Peria Karicha devulia în programe. Nahet, aikitret, vim želot, Čven Guapski de randenime periodicin, da vim eurep, tkven megubrebo, da Čven, Hvela nim zadvar, tuke imistvisrom, zalian didi nahtomi gavaketo, dogond Heli Arčamu ušvat, da znugoniat schvaga aketems. Davdge tertmanetan, aravis mivek idot, Chwen Twiton, Chavi do Gibeshi Helida, Visra Chevizlia, Isemovac, Sigot, ai movit adres, Ekimia, Aiger, Chweni Megubarida, Movitana Rom, Ormuzda Atilari, Chweni Shaziruluba, Televizia Su, Aesari, Bedinireba, Araus, Masa, Eksasilari, Ekneba, Shvida Silari, Helpasi, Magra, Movitana, Imdero, Icis, Ino, Gonieri, Kaceda, Icis, Ogurunda, Gagadasia, Keteps, Kopaliani, Aese, Kaketa, Tukat, Zalian Beurma, Gushinzin, Noga Ideli Smir, Gadmuris Kulma, Tanhamara, Chwen, Rogori Isrum, Opisis Tanhara, Gada Behada, Ragat Samez, Chen Dres, Real Rot Mushov, Dara Ubrod Gazet Gamushebaze, Aramedesos Derti Punkti, Tvar Sacinot, Kalak Shikwelgan, Uda Gamoekras, Unda Shevzlo Derti Milioni Daugeč Tot Halho, Chen Da Shevzlo Tro, Telm Soprioze, Mushov, Sertma Televizia, Shevz Leptamas, Sasaus Moachtent, Chen Shelshi Ugo Galaperi, Mesnere Bankam de Moitane și Shveli Helebit, Danar Chen Yeha Damoki de Bulia Galaperi Chenze. Ai, baton, vaxi, stau, tu mă bagi, zalian, izet snobil, mesni, este, zalian, pe care am mers, izet, tu mă zgeti. Baton, vaxi, stau, nas, danos, baton, se murazma. Și am zis, și eu, pe o parte, gahiul a zdau, i-a trebuit, da, mas, este clian, gata, se mă zdau, tu mă zgeti, mas, zalian, zalian, baton, se murazma, aharari, ala, vis, lan, zgrizdro, e ca ce unul a bacinut, e normalul, e principiul, e vis, sari, și e pasebuli, da, ușa, e sa tu, e lideri, tu, e sa tu, e mimatul, e bada, am Cine bătește bătăni, nu câțiva beli subtăzami anita plus metodica romesc bătăni vârși zac bătăni vârși. Să dăm bătăni gocșe sângele vârși. Adică nu spun u cuțesit euri chiar. Cine tu ai mina când mușteț. Dăm august cuit. Cine știe de cum știu pro pastez când chilos muas cu tine. Zici de principii marți sistem israro, sistem bis tu. Ai rugul nai o șerce uli sa risui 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 sa Ia, cartul TVZ, televizia, Zen, Sagamos, Hrasadze,
საღამოს 9 საათზე ამ თემას. ესე იგი, რა შეასახმე? ახლა რამდენი ხანია ჩვენ თვითონ აი მეცნიერები აქ ვზივართ და ვეძებთ საუკეთესო გზებს. გასაგებია რომ ასე მართვა როგორც იმართებოდა 30 წლის მანძილზე არ შეიძლება. ჩვენ ვამბობთ რომ სისტემური ცვლილებებია საჭირო. კი ბატონო, ესე იგი სისტემური ცვლილება, იმიტომ რომ სისტემა პრინციპში უნდა იყოს ისეთი რომ ცალკეული ადამიანების მიერ დაშვებული შეცდომა არ იყოს დამანგრეველი ქვეყნისათვის. ეს სისტემა საჭირო არის იმისათვის, რომ ბარიერები იყოს დადებული. აი რატომ იყო რომ რომის იმპერიაში, ესე იგი იულიუს ცეზარი, რომელიც ასეთი გამორჩეული მხედართმთავარი იყო და კარგი მმართველი იყო, მოკლეს. რატომ მოკლეს? აი დიქტატორობა მოინდომა და ყველაფერს, ესე იგი ყველანი ერთად შეერთდნენ, საუკეთესო მეგობრებიც კი ცნობილია ხო, ბრუტუს ეს შენცო, ესე იგი იმანაც კი, ესე იგი დანაჩასა იმისათვის, რომ ეს იყო საშიშროება, ესე იგი ერთპიროვნული მმართველობის. ახლა ერთპიროვნული მმართველობა და დიქტატურა ყოველთვის არ არის ერთი კაცის მმართველობა. ზოგჯერ მთელი ჯგუფი შეიკრიბება და თავისი ინტერესებიდან გამომდინარე მართავენ ქვეყანას. აი ეს რომ არ იყოს ამისთვისა საჭირო სისტემის შეხვდა. მაგრამ ბოლოს და ბოლოს ყველაფერს ხომ ადამიანები წვიტავენ. ადამიანები წვიტავენ და აი ახლა ჩვენ დაფიქრეთ, მე ატომური რეწველობის სამინისტროში მუშაობდი. ეს ძალიან რთული სამინისტრო იყო და ძალიან კაცრი კანონებით იმართებოდა. სწორედ ამიტომ იყო რომ იმ სამინისტრომ შეძლო თელ სოფლიოსში ესე იგი საუკეთესო შედეგები დადო. იმიტომ იყო ის რაკეტული ტექნიკა, ატომური ბომბები და მთელი ამბავი საბჭოთა კავშირი წარმატებული იყო და იქაური საწარმოები იყო გამორჩეულად. კადრების შერჩევის სისტემა იქ იყო უნიკალური და გამორჩეული. იქ არ შეიძლებოდა ადამიანი, შემთხვევითი ადამიანი მოხვედრილიყო საამქროს უფროსად, ქარხნის უფროსად, მით უმეტეს კომბინატის უფროსად. იქ მოდიოდა ხალხი, რომლებზეც ყველაფერი იცოდნენ. აი იმ ჩინელების და იმის იაპონელების არ იყოს. ახლა დედის მუცელში სად და როგორ ჩამოყალიბდნენ ეს არ იცოდნენ, მაგრამ სხვა დანარჩენი დაბადებიდან მისი ბაბუა, ბებია ვინ იყო, როგორ იყო, ყველაფერი იცოდნენ. ჯო ასე როგორ შეიძლება კაცი რაღაციდან გამოჩდება და ჩხუჭუჭათმებია, ან კიდე რაღაც ან კარგად ლაპარაკობს და ის კაცი ბრახ ბრახ და ესე იგი მინისტრად დანიშნეს. აი ვინ არის ახლა ჩვენი ეს გამორჩეული სახები? საიდან მოვიდნენ? როგორ მოვიდნენ? რას ფლობენ? არაფერს არ ფლობენ, არაფერს საქმიანს ლაპარაკი არ შეუძლიათ, არასოდეს არაფერი არ გაუკეთებიათ. აი ამას უნდა მოეღოს ბოლო და ჩვენ მეცნიერებმა ეს ემოციები უნდა გადავდოთ. ეს არ გვინდა, არ გვინდა იმაზე მუშაობა, რომ აი ესენი ასეთებია. ჯანდაბას, ჩვენი ხალხია მაინც, ყველას ცხოვრება უნდა, ყველას არსებობა უნდა, მაგრამ ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ ალგორითმების სახით. ალგორითმების სახით რა მაგხედელობაში? აი მაგალითად, პარლამენტის წევრი. პარლამენტი წვიტავს ყველაფერს ქვეყანაში და პარლამენტის წევრების მიმართ ჩამოყალიბებული მოთხოვნები არ აქვს. არა გვაქვს, ყველა შეუძლია კაცო 20 რამდენია ახლა 22 წელია თუ 12 წელი რამდენია, რომელზე ახალგაზრდა არ უნდა იყოს, ხო? ძალიან ახალგაზრდები მოდიან, ხო? ჯო რომ მოდის, რა უნდა გაგიკეთოს იმანი? ესე იგი პირველი უნდა იყოს ეს ცენზი ჩამოყალიბებული. აუცილებლად უნდა იყოს განათლებაზე კაცო, რაგო მე ვიცი რამოდენიმე პარლამენტარი, რომელიც თავის ამხანაგს ავსებინებდა ანკეტებს, თვითონ წერა არ შეეძლო. რამდენი პარლამენტარი ვიცით, რომელიც არასოდეს არ გამოსულა ეს მიკროფონთან, სიტყვა ვერ უთქვია, ვერ ამბობს. ესე იგი ეს არის ბალასტი და ეს არ არის საშინელება, რომ ის იქ არაფერს არ აკეთებს. საქმე იმაშია, რომ იქ უნდა იჯდეს ისეთი, ვინც რაღაცას აკეთებს და ის იქ ვერ ჯდება, იმიტომ რომ ვიღაცამ ეს მოიყვანა თავისი, ასე ვთქვათ, სისულელეების გასატანად. როცა ეტყვიან, აწიოს უნდა ხელი და მორჩა. ესე იგი კრიტიკულად აზროვნება არ არის პარლამენტში და საიდან იქნება კარგი გადაწყვეტილებები? აი ამისი, ასე ვთქვათ, დასაბლოკად გვიდა ეს სისტემები და ამავე დროს ახლა მე იქ ხვალ და ზეგ, ესე იგი უნდა მეცნიერება ძალიან წინ წავიდა. უბრალოდ შესაგროვებელია ეს ინფორმაცია. აი მე რამოდენიმე ლექცია წავიკითხე ჩემს გადაცემებში, სადაც დავამტკიცე, რომ აი მხოლოდ და მხოლოდ 10 კრიტერიუმი რომ მიუყენოთ ადამიანს და იმ 10 კრიტერიუმით ის დაუშვათ
20% ian segmentii mai înțigos, ai mașini, tel sacatul ăsta, ce tidze ceam o satul, e hutcat și leba, vi poți să ti romeliț, ha da ha, și îți leba, i host lideri, pirveligați. Imitorul, zalian, beuria, unda condes vașcațoba, unda condes ganat leba, unda condes autoritate, unda condes nici, bimisra cu emagas, organizațiul de aia sturme, holod hut procent sa ax, ichis, ragat sa chide, zalian, cota sa ax, auți leba, unda i host, zalian, nici ieri, imitorul, pirvelcat se segit, Sorbat argi unda condeslu. Psihicurat unda iqos chven parlamentariebis umrolesoba da khelitsublebashe psihicurat gauzonasorebeli khalkhis is khalko. Tken shekhete televiziebshi ra khteba ertmanets urtqamen agineben es sitqvebi saotsari esegi ucenzuro aseti modashi gakhta. Qvela pers amas unda movla da qvela persze ragats esegi kulebis Sistema unde șemu umanu da roca vapasept adamians, a is tu amden kulas ver muagrebs, is ar sheizleba iqos parlamentshi, is ar sheizleba iqos mtavrobashi, is chven ai es barierebi unda davnishnot. Da mashin, mashin, ai iset sistema unda iqos rom ai im zal, ese ge mushtis zala da pulis zala ro aks iset khals Unda tsauhtinot khasiati da daukargot survili moxtes tavrobashi. Imito rom tu moxteba ik, ik mainz ver ganakhortsilebs imas ras mas unda. Dar mas ra unda, kholod da kholod gamdidreba da puli da khelisuvlebashi qopna. Ai isetnairat unda davtserot es kanonebi da es sistemebi da es algoritmebi, rom aseti khalkhisagan iqos datsuli khelisuvleba. Mashin Azri aks im kargi sistemis chamoqalibebas, torem nebismier kargi sistemas ara kargi khalqi, ese gi gagvipuchebs. Moglet bevri samushaua da akhla mas upro moglet ver vitqodi. Ჩვენი მაყურებლები, რომლებიც ნუ ახლა შემოგვიერთდნენ, ხო, ახლა შემოერთებულებიან, მე მინდა გთხოვოთ ყველას, რომ ერთი გააზიარეთ. Მეორე, ეს არის ის, რომ ნუ შეგაშინებს სიტყვა მეცნიერება. Აქ არ არის არანაირი ცენზების ბრახუნზე არ არის საუბარი, აქ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის უნიკალური ერი თავის პოტენციალით, დაწყებული მეცხვარიდან დამთავრებული, რა ვიცი, პატრიარქით. Ეს არის ხალხი, რომლებიც არის ცოდვის გამომწანი აქა. ამიტომ აქ მეცნიერების ქვეშ გულისხმობთ გონიერებას, გონიერ მართვას, გონიერ მიდგომებს. Და აი ბატონო ვახში რას ბზანა, ეს არის ის, რაც 80-იანი წლების ბოლოს მეოცე საუკუნის რაც იყო დაიწყეს, დამუშავდა ესე თქვა მართვის სისტემების მეცნიერება, ამის დიდი წარმომადგენლები იყვნენ ქართველები მათ შორის და პრაქტიკულად ამ მართვის სისტემის თეორიის მოწესრიგება გამოიწვია ძალიან დიდი ნახტომი ტექნიკური ხასიათის განვითარების კაცობრიობის. ხო, ამ ყველაფერმა ესე თქვა ვამბობთ ამას და ახალი გონია ჩვენ ყოფიერების დონეზე, ხო, ქართველებს მაგალითად ჩვენ წინ აპრებს, თურმე ეს ყველაფერი ყოფიერების დონეზე ქონდა დაყვანილი. Ურთიერთობა ერთმანეთთან. Ეს არის ქალს ისე ვერ გაათხოვებდნენ და ვაჟი ისე ვერ მოიყვანდა ცოლს, უარი ქონდა შესწავლილი მისი წინაპრები, ვინ არიან, როგორ არიან, რა დაავადებები აქვს. Იყო მთელი გვარები, რომელსაც არ აყოლებდნენ ხოლმე თავის შვილს, რო იმ გვარში პრობლემები იყო ჯანმრთელობის ხრივ, პრობლემები იყო ცოდვის ხრივ. Ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ როცა ადამიანის ურთიერთობა ერთმანეთთან, თან ურთიერთობა, რომელსაც ვამბობთ, ხშირ შემთხვევაში ყოველ ადამიანს აქვს თავის პოტენციალი, არის და ეს პოტენციალი განსხვავებული, ამათი ურთიერთობის მოწესრიგებულობა ერთმანეთში, ჩვენი კონგრესის წევრი, რომელიც მუშაობს ბატონი კოტე მუაზე, აი მოწესრიგებაზე ამ ურთიერთობების, აი ეს ურთიერთობები უფრო მეტად იყო მოწესრიგებული ჩვენ წინაპრებთან, ყოფიერებაში, გარე სამყაროში, ბუნებაში, მწერთან და ყველგან, ვიდრე დღეს გვაქვს ეს მოწესრიგებული. Ანუ ის გამოდის ისე, რომ კაცობრიობა ვითარდება, ამ დროს უფრო ძირფას კარგავთ და ეხლა ვიწყებთ აღმოჩენას იმის, რომელიც ჩვენში არის. Ანუ ბატონი ვახში როცა ბრძანებს აი ამ მართვის სისტემის მოწესრიგებულობაზე, ეს არის პირველ რიგში არამარტო დაწერილი, არამედ ის დაუწერელი კანონები ურთიერთობის, ერთმანეთთან, სამყაროსთან ყველაფრის, რომელიც უნდა იყოს ჰარმონიაში სამყაროსეულ წესებთან და უნდა იყოს ოპტიმალური.
unda iqos mozomili, unda iqos gatfalistinebuli ertutis interesi da ese dresdreobis chven rotsa tsalke ari mtsavroba, tsalke sazgodoba, tsalke aris dashli dakutsmatsebulia ameris მთლიანი ორგანიზმი, ხო, ზუსტად გჭირდება ამ ჩვენი წარსულის თუ ამ ახალი მეცნიერების გამოყენება, შეერწყმა ერთმანეთთან გამოყენება, რომ დადგეს ყველაფერი თავთავის ადგილზე. Და ამას ცალკე ვერც მეცნიერები ვერ გააკეთებენ და ვერავინ, ამას გააკეთეს ხოლმე ერთობა ჩვენი ყველასი და იმ ცოდნების გაერთიანება თუ გამოცდილების, რომელიც არის. ამიტომაც არის, რომ ამ ღია დისკუსიებში გიწვევთ და იმიტომაც არის შეკითხვა, რომ რატო დაუშვათ, რა საჭირო ამდენი ლაპარაკი, რა საჭირო ამდენი ჭობა. ეს იმ დონეზეა საჭირო, ჩვენ უნდა შევქნათ ამ ქვეყნისთვის თეორიული გონიერი ყველანაირი საფუძველი, რადგანაც ახალი გადანაწილების პერიოდია მოსული, ახალი ერა მოსული და ამ ახალ ერაში იმ ძველი მითუმეტეს მოშლი და დაშლი მდგომარეობით ჩვენ ვერ შევცურავთ და ვერ გავალთ ფონს. ამიტომ ყველაფრის დალაგების დრო მოდის, რომელიც აი ამ ის დალაგება არათუ პოლიტიკური პარტიების მითუმეტეს პოპულიზმზე აწყობილი და აწყობილი იმაზე, რომ ემოციაზე აწყობილი პარტიები ვერ შეძლებენ ამას. პირიქით ხედავთ, რომ ეს პარტიები ყოველ წელს, ან ყოველ წელიწადში უარესობისკენ უარესობისკენ მიექაჩებიან. ჩვენ არა გვაქვს ჯანსაღი დინამიკა ამ პარტიებში, როგორც პიროვნების ზრდის, როგორც პოლიტიკური სახეების დაუშვათ და ასევე არც პარტიული მუშაობის. ამიტომ თუ ჩვენ გონიერების ნატამალი მაინც, წლეთი მაინც გაგვაჩნია, ჩვენ დინამიკაში მას დავაკვირდებით, რამე შეიცვალა უკეთესობისკენ, პოლიტიკური კულტურა გამომუშავდა, პიროვნებები გამომუშავდნენ და რომ ვატყობთ, რომ ვერ და არ, ესე იგი არასდროს მიმემართებით და სასწრაფოდ არის შესატანი გარკვეული ცვლილებები, რომელიც ამ პროცესს მოაწესრიგებს. აი ამ მოწესრიგების შემთხვევაში აი ამ ყველაფერს არათუ რაღაცა ლოზუნგები ჭირდება, არამედ ზუსტად ის მიდგომები, რომელსაც ქვია მეცნიერული მიდგომები ნებისმიერ მიმართულებაში. აი ბატონი გოჩა სოფოლაშვილი ჩვენთან, რომელიც ადამიანი ამ მეცნიერული მიდგომებით თუნდაც სოფლის მეურნეობის დარგში ან რეგიონალური განვითარების დარგში გარკვეულ მეთოდიკას იყენებს, რომელიც შეიცავს აი კოგნიტურ რუქებზე მინდა ერთი წამით რო თქვას, რომ ცნობ პრინციპი რა არის, რომ მთელი ინფორმაციის მოგროვება და პულზე ხელის გაჭერა. კი ბატონო, მე თქვენს აზრს გავაგრძელებ ბატონო ერეკლე, რომ არ უნდა იყოს გარკვეულწილად დღეს მეცნიერებაზე საუბარი, ვინმესთვის დამაბნეველი, ეს არის სიახლე, ეს არის ცოდნის შეგროვების უნარი, ეს არის ანალიზის უნარი. იცით, ძალიან ბევრმა მეცნიერმა შეიძლება დაკარგა დღევანდელი ასე ვთქვათ მიმდინარეობაზე, პულსზე აღარ უკავია ხელი და ვიღაცას ეჩვენება, რომ ვთქვათ ის მეცნიერი სადღაც არის წარსულში ჩარჩენილი და ეს გარკვეულწილად ძალიან ცუდად აღიქმება ხოლმე საზოგადოების მხრიდან და განსაკუთრებით აი ჩვენი თაობის და უფრო ახალგაზრდების მხრიდან, რომლებიც ჩართული არიან პროცესში, ძალიან დიდ ინფორმაციას ფლობენ და არ მოწონთ, როცა თქვათ რომ ზოგიერთი მეცნიერი რაღაცა გადმოსახედიდან იმას არ ამბობს, ხო? ჩვენ ამს უყოლაფერს უყურებთ რაციონალური კუთხით. ჩვენ არასოდეს არ ვაფეტიშებთ თქვათ ზოგიერთ მეცნიერს რაღაცა განსაკუთრებული დამსახურება აქვს, არა, ჩვენ ყველას პატივს ვცემთ, არა, ჩვენ გვინდა დღევანდელი მოქმედებები, დღევანდელი სისტემის, დღევანდელი ეს ვთქვათ ყველაზე აქტუალური და აქტიური მიმართულებების გაცოცხლება. თქვენ რაც ახსენეთ ახლა თქვათ ეს კოგნიტური რუკის პრინციპები, რომელიც მე გამოვიყენე, ხო, კვლევაში, სადაც რეგიონალური საკითხები და აგრარული სექტორის საკითხები ერთმანეთთან კვეთაში მოდის, რა არის ეს? ეს არის პირველ რიგში ცოდნის ბანკის შექმნა. ამ შემთხვევაში მეცნიერს უნდა კონდეს იმის ნიჭი და უნარი, რომ მაქსიმალური ინფორმაცია შეაგროვოს. პირველი ეტაპი, პირველი საფეხური არის ინფორმაციული უზრუნველყოფა. ეს ინფორმაცია სტატისტიკურია, ანალიტიკურია, სიტუაციურია თუ კონტექსტუალურია, ყველა ინფორმაცია უნდა შეკრას. და შესაბამისად ამისთვის შეიძლება გააკეთოს ეს კოგნიტური რუკა და კოგნიტური რუკის სისტემა რა არის? პირველ ეტაპზე შეგროვება, აღქმა, გააზრება, შემდეგ ნელ-ნელა მოდის უკვე ამის გადატანა პრაქტიკაში, გარკვეული კრეატიულობის, ესე ვთქვათ, კუთხით განვითარება, შედარება სხვა
ქვეყნებში ან სხვაგან სად როგორ იმუშავა. Მოკლედ ეს არის ძალიან დიდი სისტემა, როდესაც ადამიანის ტვინი, მართველის ტვინი აგროვებს ამას უყველაფერს, იწყებს ერთი საფეხურიდან და უნდა გავიდეს ბოლო საფეხურზე. ეს იძლევა შედეგზე ორიენტირებულობის რაც მნიშვნელოვან საფეხურებს და გზას, ხო? ეს არ არის გაფანტული და მიმოფანტული, იმიტომ ვარჩიეთ, რომ თქვათ, ესეთი პრინციპით მოხდეს, კოგნიტური რუკის პრინციპით მოხდეს, რომ ყველა საფეხური, ყველა ფაზა, ყველა ეტაპი ჩანს და ჭირდება უბრალოდ ნათელი გონება ადამიანის, რომელიც ამას ერთმანეთს აკავშირებს. ესეთი მიდგომები გვინდა ჩვენ მეცნიერებაში. ეს ვეტერინარიაში იქნება, ესეთი ტიპის სიღრმეები ფიტოსანიტარიაში იქნება, რა თქმა უნდა მართველობაში, რა თქმა უნდა ეკონომიკურ ხედვებში და ახალ მექანიზმებში. ეს უყველაფერი მნიშვნელოვანია. ჩვენ სანამ აქ შემოვიდოდით, ლაპარაკობდით და ვაზუსტებდით, აი რა ხდება ბოლნისში, რა გუში რა გამოაცხადეს, ხო? და ნუ გამოცხადდა, რომ თითქმის 10 თემი სოფელი არ არის, ეხლა მე იუნის ხელმძღვანელი ვიყავი და ზუსტად ვიცი ბოლნისის და მარნეულის 10 თემის ტერიტორია შესაძლებელია, შესაძლებელი კი არა, გატანა უნდათ, რომ აქ შემდეგში ოქრო მოიძიონ და მოძებნონ. ეს არის უნიკალური ტერიტორიები, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის კუთხით დაუშვებელია, ხო, ამის ხელისხლება. ეხლა ნახეთ, რაში ჭირდება განათლებული ადამიანი, თუნდაც მეცნიერი, თუნდაც კარგი პროფესიონალი ამ პროცესს. და მე ორი დღის განმავლობაში გარკვეული კონსულტაციები მქონდა ხალხთან. ყველას უხსნი, რომ 2000 წლიდან, აი ევროპას ხო გაუსწორდი ჩვენ, გვინდა რომ ევროპული ცივილიზაცია შემოვიდეს საქმითაც, ცხოვრების დონითაც, ხო? ევროპა მიიღო 2000 წელს ახალი დღის წესრიგი და ყველას ახსოვს, აი ბატონ თემურს ახსოვს, როდესაც თქვენ ხელმძღვანელი იყავით და ჩვენ ასე ვთქვათ, მთავრობაში ვტრიალებდით, უცბად ეკონომიკის სამინისტრო გახდა მდგრადი განვითარების სამინისტრო. რატო? იმიტომ რომ თელმა მსოფლიომ გააცნობიერა, რომ ორი მნიშვნელოვანი მიმართულება, ეს არის სოციუმთან კონტაქტი და ეს არის გარემოსთან კონტაქტი. არ შეიძლება ეს იყოს დარღვეული მრეწველობის რომელიღაცა დარგის სასარგებლოდ. აქ უნდა მოხდეს პირველ რიგში გარემოს დაბინძურების ან გარემოზე ზემოქმედების შეფასება. აქ უნდა მოხდეს იმ ადამიანების ცხოვრება, ამით რთულდება, უკეთესი იქნება, უარესი იქნება, ყველა მიმართულებით ჯანმრთელობიდან დაწყებული, მატერიალური დამთავრებული. მოკლედ, შეფასება ჭირდება ამ პროცესს და ეს ძალიან დიდი შინაარსიანი თემა. არა, დაუშვებელია, ეს არის დღეს რაც ხდება, უბრალოდ ვიღაცა მოინდომა და გამოაცხადა, ვიღაცას მოუნდა ოქროს ძებნა აქ და ვიღაცამ გამოაცხადა, ხო? აი დაუშვებელია, რომ ამ საზოგადოებამ ეს მიიღოს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი, არიან ამ ქვეყანაში ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ზუსტად შეაფასონ, რას ნიშნავს და რას მიცემს ეს უყველაფერი ქვეყანას. ესე მოხდა რამოდენიმე წლისინ, 2-3 წლისინ მარიხუანაზე რო ატყდა ერთი ამბავი, იყო პატრიარქმა თხოვა ლადო პაპავას და მე და ვახტანგ ჭარაია მიგვიწვია და დავდეთ დასკვნა, რას მიცემდა ქვეყანას მარიხუანას ეკონომიკა. რეალურად აღმოჩნდა, რომ აი ამ მოცემულობაში რა საგადასახადო რეჟიმითაც მიყვებოდით, არაფერს არ მიცემდა. მიცემდა 2-3 კომპანიას, რომელთაც ლიცენზიას მიყიდნენ არანორმალურ გამდიდრებას. ქვეყანა დიდ ვერაფერს ვერ მიიღებდა და საფრთხის წინაშე დადგებოდა, ხო? ეხლა იგივე ამ ოქროს რომ მიუბრუნდეთ. თავის დროზე როცა ეს გადაწყდა და ავსტრალიელები შემოიყვანეს, კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს ხდება 95, 16, 17, 18 წლები. პირველად 97 წელს ოქრო რო გამოადნეს, მე როგორც რაიონის ხელმძღვანელს მეკავა ხელში. იქ ოქრო უნდა ამოღებულიყო მადნეულის კუცსაცავზე, იქ სადაც სპილენძის შემცველ მადნებს ამუშავებდნენ და ოქრო შემცველ მადნებს ცალკე ასაწყობებდნენ. რამოდე 2-3 დიდი მთა იყო, დიდი კუცსაცავი. მხოლოდ და მხოლოდ საუბარი იყო ავსტრალიელების ტექნოლოგიით ამ კუცსაცავიდან ოქროს მიღებაზე და დამთავრდა, მეტი არაფერი. და საერთოდ მადნეულის დაახლოებით 2000-2001 წლისთვის იქ ამთავრებდა ამ სიტუაციას მარაგებს და იქ ჩვენ მე ასე ვთქვათ, არ უსტატუსო წევრი ვიყავი, მოვითხოვე როგორც რაიონის ხელმძღვანელმა, დღეს ვინ შეუშვებს რაიონის ხელმძღვანელს იმაში, რა ქვია ამ ორგანიზაცია RMG-ში და იმაში, ვინ შეუშვებს, უბრალოდ ტერიტორიაზე არ შეუშვებენ, ხო? მე თვალყურეთა საბჭოს წევრი ვიყავი და იქ მუდმივად ვისმენდი რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, ვერეოდი იქ წიაღით სარგებლობის, კოეფიციენტების დადგენაში, წყლის ჩაშვებაში და ასე შემდეგ. დღეს ეს საერთოდ მიშვებულია. დღეს საზოგადოებას გონია, რომ რაც მოხდა, ესე უნდა მომხდარიყო. ხო, ახლა ნახეთ გუშინ რა მოხდა. პირველი, ვინც გამოვარდა და მიტინგი მოაწყეს, პრესკონფერენცია, იყო ნაცმოძრაობის ხელმძღვანელები.
Trevandeli, Ciscari Șuli, da, Habei Șuli. E la mine, ce trebuie, este ti, kitua. Alien Didi Madlobaru reacția, condat, da, și ele bam izgageteba, mai ești politic urma partiam reacția gageta. Medzalien Didi Tona Magmat Mimartro, modit Gamovidziot, Tavidan Bolunde, Rogor Mohta, Sajet, tam izgașcui seba. Orieta Samtlan de Ihor, amodenim Mcdeloba, mara ești în Mcdeloba. Șeva ceret, gamorit schuli, ovidzahti trot, madneulis da quarcitis, gascui seba mohtez da, virața ca erzu adamien, mesuna iho sahencipos. Da pirikit zruna de timazir maximal rura, da sargebeli ceilba mihos sahencipum, ho? Orieta sotxens es chauar da helși adamieneps, ai nacmoz rauba, dreshodzalien șețuhda, am situații, da kide vrt hovidzah, madlob tru șețuhdit, modi ehla șețuhdit, Da orietas otchitlidan gamoiziet rogor mohta kerzo adamianebis khelshi ai is udidesi khoneba romelis titeuli sakartvelos mokhalakes ekutnis is badanis pilenzis da is okroshentsveli ai is rats aris es simdidre da mere chauugrmavdet tugnebavt ras igebs sakartvelo akedan ras igebs is konkretulat is jgupi vints ik mushaobs da aghmoachent tken ro dghgsats arikhdis rasats kharjavs dghgs რომ producția am de mivides, exportul este de GGU ca nu brundeba. Eti ci ahi carge blobis gada sa hadia, de isi cana hawia, ide ra procentia, drez dat genili. Întoro, mero ce pita pe șeheba și era vor tema stan, arcuici e hla isi di rasi htien de rogori htien. Dar am o denime adamiani, romeli, cu adate ulie, da se uli, da sa kme bulia. Dar sa hem ci pozuali, da, da, zo hir se ula, da sa kmus, es adamiani, viskero, gada tharus, teli cu emocartli. E dau șebelia, mi-a zgagat tema, mi-a dat semnul nebului, oram, verșet zlebendam, tel cu emocarti pe zedat, gebe, mi-a dat arari, ați bolnici, ați marneuli sa zugadoi, băi, zid helța mă sacravi sa zugadoi, băi, eti helis mosmitur, arat za džgup, mamo indomosic, gadat hrada, okru samo geba, kide od hrvidzah, esro, kveha nașir cebodes, esro, kveha nis maragebi, hos esro, kveha nas gansa putrebulat ca adges, și შეიძლება ყველა ადამიანი შევიდეს გონ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისთვის არა ბატონო ესე რამოდენიმე ადამიანის გამდიდრებისთვის ესეთ სისტემა მოვიდა ზოგან მარიხუანაც იმიტომ ვახსენე სხვა ქვეყნებში ისრაელში კანადაში სადაც დაშვებულია 85-92%-იანი დაბეგვრა წარმოგიდგენიათ ის კომპანია უბრალოდ რაღაც სამსახური აქვს ისე გამოდის და მიზერულ მოგებას იღებს და აქ უნდათ ამ რეჟიმზე დღეს რა რეჟიმიც არის ამ რეჟიმზე მიიღოთ ასე თქვათ ლიცენზია ღირს და რაღაც კაპიკები Te gadau toaletul milioaneps mireb de aici compania. Romelic ambas gaketeb. Dacă e canas, araperi, nu? Araperi gasa cu trebuli, este distrusat, am nabijit gadat mașeli. Amitom, tu ce în ubrun de vitema se ritis da uitsa, tu ce în saurot mecniere baze, e sari spiruelicși informație, e sari spiruelicși analizi, sari azri. Ce în eser uavigot, batonul e legat, tu e nehla, mecnamete sau cule, i se sașilat tam zimet gaiara, sakartvelul. Rot hitkos helikonda, chakneuli, mașindel, sazogadoebas ro, agaraperi sakartvelos cin agarelodeboda. Mara utsvat aghmochta ro, me 20 saugune ro daiqo, imkhela imperiashi, rusetshi, ert kharesats kartvelebi aghmochnen satavshi da meore kharesats ka mensherikebshits da bolshevikebshits gamorcheulat kartveli pironebebi chandne. Kho da mere ro tsavide es protsesi, kartvelebma martes ib umetes tsilat da mere rotsa stabiluroba miigres, ra donis metsnierebi qvda Da, este geneticuri momentii. Ce în dat sunt nebulebi, da, carga taxene, reclam, ro, zalien cargi, halgaz doba modis, zalien cargi, cone bagaxni li halhie, sa cartul, ce amis deficit, iar aso de sara. Amitom, ce în tuis tavaria, baton vaxis, miue salme, bitaui dan bolondino, tavaria, cuehnis cori martual, tavaria, cuehnis atavești, ihne, adamiene, bivins, martuaițian, Cesiere biarien, codna act, da cuehnis gulșemat kiure biarien. Sanam am principe bzi, ar gadawa cuehna, da sanam al mihuteba, sa zoga doi baro. Eset adamien ebsuna dautbus, asparezi, da ara im adamien ebsun lebi zetmanec, eci da webien, gușin es madneuli da quarciti, ohro da spilenzi, iho, im džgupis, romelic heli supleba și iho, cina heli supleba, mere gadmovi da șua heli supleba și esen etmanec eci da webien, da sabolo džam și cuehna, arci cuehna și araperi, da ikauri, მდგომარეობაც ბუნებრივი გარემო მდგომარეობაც საშინელება ხდება. Ერთ-ერთი საუკეთესო, ერთ-ერთი უნიკალური ბუნება, ერთ-ერთი გამორჩეული ადგილია ბოლნისის, მანისის, აი ეს მარნეული ზონაც, რომელზეც საუბარია, უნიკალური ტყეები, უნიკალური ძეგლები. ბოლნისი თეთრი წყარო ეს
Zetko, Sakartveloshi, pirveli, meore municipalitetebi e, sadats unikaluri dzeglebie, chveni saeklesio da zogadat istoriul. Amitom, kidev ertkhel, mecnierebas vaxsenebt chvenak da vaxsenebt imitom, ro qvelaperši gvchirdeba strafi, gonivruli, sagi azri, mokmedeba da qvela konkretul shemtkhovashi iseti adamianebi tanamshromloben. Mecnierta Congresstan, ro chven tamamat vart, rom qvela mimartulebi chven sheguzlia zalyan seriozuli programebis chamoqalebeba. Madloba. Chotans davamatebs. Patoni vashi davamatebs. Socha, qvelaperi garda imisa rats tken tkvit, ai aset martvelobas saertot mivqavat batonqmobisaken. Ai isini batonebat qalibdebian da sva danarcheni monebat iktsebian. Da aketken mivdivat tu es ar shevacheret. Nebismieri martvis sistemis mtavari amotsana aris პირველ რიგში რესურსების ოპტიმალურად გამოყენება და ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი ეს არის ჭკვიანი და განათლებული ხალხი და აი ასეთი მართლობა ტოტალიტარული მართლობა ის პირიქით ამ ჭკვიანი ხალხი და საერთოდ განათლებული ხალხი ამავე დროს თამდაბალი არის ის ვერ იბძვის იმისათვის რომ აჰა მე ამდენი ვიცი და გამიშვით მე უნდა მომისმინოთ და ჩემ პროგრამა უნდა იმას ამას ის ამას ვერ იზამს როგორც წესი ეს ასე ხდება და ამიტომ ჩვენ ძალიან დიდ რესურსს კარგავთ იმით რომ ჭკვიან და განათლებულ ადამიანებს და უნარიან ადამიანებს უღობავთ გზას და ვერ მიდის ის სტრუქტურის მართვის სათავეებამდე. ეს ცალკე უბედურება არის. Და თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ აი ახლახანი გირჩის რომელიღაც წარმომადგენელი გამოვიდა და კიდე გამოიმეორა თავისი ბელადის ერთ დროს ნათქვამი. Soplis meonoba unda davamtavrot sakartveloshio. Se amas me magalda ver davijered vinmes ro etkva da me titon usot gamavida parlamentshi. Singapuri unda, rats misham gaashgere eti 20 tslisina is Singapuri. Ai Singapurizatsia, Singapur. Jo ras Singapurizatsia, rotsa shen amistana haeri, amistana mitsakars, amistana unikaluri is 49 naisakheoba niadagis da is rom dges mteli Europa, mteli soplio ekologi urat subta bioproduktebis gamsaghebelia mteli Europa da chven es sheguizle ak gavaketot da chven khom vitit rom patara Holandia romelis daakhlobit chven khel aris kho patara Holandia mtel Europas ukvebavs ragats garkveuli mebit rakvebagas produktebit khom chven kho igive sheguizle da am Holandias budgeti aks memgodin lamis meti vinem titon Rusetis imperias dges jo es chven sheguizle ამ ჩვენი მიწის წყალობით და ამ ჩვენი ნიჭის წყალობით თავარი მაინც ეს არის ჭკვიან ხალხს მიეცეს საშუალება გამოიყენოს თავისი რესურსი აი ეს არის და ყველა სხვა სისტემა უნდა ემსახურებოდეს ამას ჭკვიანი ხალხის წინ გაწევა მე ვიტყვი ამას ზეგ როცა გამოვალ რომ ჯო აღმოაჩინა ვიღაცა მეგერ ამერიკელმა რომ ადამიანს აი ეს მთელი თავისი შინაგანი ბუნება სახეზე აწერია და მეცნიერულად უკვე დამტკიცდა. აი მე ახლა იქ როვიზები ჩეკი თქვენ გიყურებდით და მხედავდი აი თქვენი რა ღირსებებია. ახლა ამაზე არ დავიწყებ ლაპარაკს, მაგრამ ჯო ამ თვალებს შორის მანძილი რომ ტოლერანტობის საზომი ერთეულია და როცა ძალიან ახლოსა ისინი ვიწროთ იხედებიან. ვიწროთ რო იხედება იმას შეუძლია იყოს არაჩვეულებრივი მაგარი სპეციალისტი ვიწრო მიმართულებით, მაგრამ მას არ შეუძლია ქვეყნის მართვა. იქ უკვე ფართო ხედვა არის საჭირო. ეს მეცნიერულად უკვე დამტკიცებულია. რატომ არ უნდა გამოვიყენოთ ეს? ანდა ადამიანს რომელსაც აქვს ესე იგი მოაზროვნის შუბლი, აი ეს ამობურცული შუბლი, ესე იმან უნდა იფიქროს, იმან უნდა იაზრონოს, აი ეს უნდა იყოს პარლამენტში. აი ეს როცა შუბი პირიქით დაქანებულია თურმე ის პრაქტიკული საქმიანობის, ჯო ეს ყველაფერი დამტკიცებულია მეცნიერულად. რატომ არ უნდა გამოვიყენოთ ეს ასეთი სისტემები? მე ამ ეს მქონდა მხედველობაში, როცა ვამბობ რომ მეცნიერება ძალიან წინ წავიდა ცალ-ცალკე მიმართულებით, ახლა ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ და ჩვენ კიდე საქართველოში სამწუხაროდ პირიქით წავედით უკან
feudalur khanashi, sadats visats zala aks, is esegi igebs khelisuplebas khelshi da esegi faktiurat eksploatatsias utsevs tavis khalts, tavis natesavs, tavis akhloblebs da kide kargi akhla ar vitsi tur miushvit eseni gaqidvasas daiqeben chvensas. Iqo iqem tsdeloba eger Amerikashi, imashi Germaniashi da imashi ro gvisheben imis rakvia magas kartopilis satkhrelat. Es gaqidva ar aris sakutari khalkhisgats o da kide amas gaharebuli gvamtsnob პირველი ლიდერი 10 წლის შემდეგ შენი მართველობის შემდეგ და იმის მაგივრად რომ ცხენოდეს გამოდიხარ და ტრამახობ ამი და კიდე ამბობ ესეთი ხელისუფლება მყავს რომელიც ევროპაში არავის არ აყავსო არ შეიძლება ამის გაკეთება ესე იგი ამას ქვია ის დაბოლება ამას ქვია ხალხის გაბრიყვება ამას უნდა დაუდგეთ წინ და ეს უნდა გავაკეთოთ მეცნიერულად არა ემოციების დამიების დროშების ფრიალით არამედ დამტკიცებით დაწერილებით და დალაგებულად ჩამოყალიბებით ამ პროგრამების და პრინციპში ახლა მე დავამთავრებ იმით რომ 21 პუნქტიან ჩვენს პროგრამაში ფაქტიურად ეს ყველაფერი არის ჩვენ იქ ყველაფერი რაც იქ წერია ის კანონებად თუ გადავაქციეთ თუ ჩვენ გადავაქციეთ კანონად რომ მიწა არ იყიდება მაშინ სხვა რაღაცების მოფიქრება მოუჭებს მთავრობას. თუ ჩვენ დავამტკი კონსტიტუციურად ესე იგი დავაკანონეთ რომ კორუფცია და ნეპოტიზმი სამშობლოს ღალატია, გამოსაკვლევია ყველაფერი და როდესაც არ უნდა იყოს, როცა გამოიკვლევენ, მაშინ უნდა იყვნენ ისინი დაზრილი. შეიძლება მერე ჰუმანურ სასამართლომ აპატიოს ეგ სხვა არის, მაგრამ ის აუცილებლად უნდა დაფიქსირდეს, რომ ის ჩინოვნიკი იყო დამნაშავე. აი ამიტომ ხომ უნდა ვიცოდეთ, რატომ არის 30 წელი, რომ უკან მივდივარ და წინ ვერ მივდივარ. ყველაფერს ამას დალაგება უნდა და დალაგება უნდა მეცნიერულად, დალაგება უნდა ლოგიკურად ჩამოყალიბებული ალგორითმებით, გზებით და ჩვენ აუცილებლად, აი ბატონ თემურის უყარს გამოთქმა და ჩვენ უნდა თქვა, ჩვენ არად შეულებრივი პერსპექტივა გაქვს. ჩვენ შეგვიძლია აი ამ თაობაში, აი ჩემ თაობაშიც კი მოასწრო, რომ ვიხილო აყვავებული და წარმატებული ქვეყანა. ბატონ ნიკო ბაზარანაძე, ჩვენი სამხედრო ექიმი. სანამ მთავარ თემას შევახებოზით, მინდა ერთ საკითხს გაუმახვილო ყურადღება. ჩვენი მხედრული ერთობა ერთარის სახელი ზემიდა მადლობა ვთხრა ცინერთა კონგრესს სწორედ თავდადებული საქმისათვის და თუნდაც აი ამ ყველაფრისათვის რაც დღეს ხდება რომ ჩვენ შეგვიძლიათ თქვენს რაღაცა მნიშვნელოვანი ღირებულების ამ გააჩნია თავისი ეგზამენი გააკეთოს და ეს ყველაფერი იკრიბება დუღდება და შემდეგ ლამაზად ფორმირდება მეცნიერთა კონგრესში. რა თქმა უნდა, ჩვენ ჯარისკაცები ვართ და არ გოგი მის პრეტენზია და ის მეცნიერული სიღრმე და ეს ლოგიკური სისრულე გვექნება, მაგრამ როგორც ესეთი არის ერთი საბრძოლო მიზნის ირგვლივ ვერთიანდებით და ამ მიზნის ირგვლივ ერთარსი არის ასე ვიტყვი ჩვენი მეცნიერთა კონგრესი. პირველ რიგში ეს საბრძოლო ამოცანა, რომელიც აბექტარს გააჩნია, ეს არის რაც დღეს ყველაფერი გაძლიერდა, ეს არის ერის ერობა, რომ როგორ გახდეს ერი თაკუთარი ქვეყნის მეპატრონე. ეს არის ერთადერთი ამოცანა, რომლის ირგვლივაც როგორც ათვლის წერტილი იკრიბება ყველაფერი, ყველა დანარჩენი მიმართულებები და ეს არის სწორედ მისი ათვლის წერტილი. და აქ ახლა უკვე თითქმის გაჟღერდა, კარგად გაჟღერდა ერთი, რომ აი ბატონმა ვახში კარგად დააყენა საკითხი, რომ ის საკითხები, რომელიც დღეს ერთში ტრიალებს, უნდა დადუღდეს საკანონმდებლო ინიციატივის ფორმით. იმიტომ რომ დღეს მთავარი პრობლემა რაც არის ქვეყანაში, ეს არის რომ ქვეყანაში არ არის მართალი სამართალი. მართალი სამართალი რომ შეიცვალოს, უბრალოდ პარტიული სამართალი რომ შეიცვალოს მართალი სამართალით და ერმა ერობა იტვირთოს, მან საკუთარი ქვეყნის მეპატრონის პასუხისგებლობა იტვირთოს. სწორედ აი ამისთვის საჭიროა რომ შეიცვალოს ის საკანონმდებლო სივრცე, ის
ის სამართალი, რომელიც დღეს ტრიალებს. Და მეტად სწორი მიგნება არის, რომ აუცილებლად არა როგორც ცალკეულ პუნქტები, არამედ ერში დადუღებული, რა თქმა უნდა, ეს არ შეიძლება იყოს რომელიმე პოლიტიკური, თუმცა ჩვენ ხლა ვნახეთ, რომ მოდის პარტია და ცვლის ქმნის ახალ კონსტიტუციას. Თქვათ, ერთ პარტიამ ერთი მერე მოდის და მეორე ახალ კონსტიტუციას ქმნის, იმიტომ რომ ეს არ არის ერში დადუღებული კანონები. Ამიტომ ნებისმიერ საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც გაჟღერდება და რომელიც იქნება, ეს უნდა დადუღდეს ერში და შემდეგ ის უკვე ინდიკატორი იქნება, ვინ მიიღებს ამ კანონს და ვინ არ მიიღებს. და სწორედ ის იქნ ამითი გაიშიფრება, აი როგორც ბატონი შეუმს გაიშიფრება, თუნდაც ის პოლიტიკური პარტიის ან იმ პიროვნების დამოკიდებულება საკუთარი ქვეყნის მიმართ. აქ ბატონმა გოჩამ ერთი კარგი შეშნა გააკეთა, რომ როცა აი თემაზე ლაპარაკობდა, აი ოქროს საბადოს პოების თემაზე, რომ ესე იგი ჩვენ საიტკენ მივდივართ, აი 30 წელზე მეტი უკვე მოვდივართ და ვეძებთ ეკონომიკურ პროგრამას, თუ რა ეკონომიკურ პროგრამას უნდა ჩავეჭიდოთ. რაციც მე მგონი უკვე მოვიდა დრო, რომ თვითონ დრომ გვიჩვენა თუ საიტკენ უნდა წავიდეთ. რომ ყველა საუბრობთ ერთ ამაზე, რომ აი მეცნიერების პოტენციალი უნდა გამჟღავნდეს. ერის შემოქმედებითი აქტივობა უნდა დაჯამდეს სადღაც. მაგრამ სად უნდა დაჯამდეს? აი კი ბატონო, იქნება პროგრამები. აი თავრობამ შექმნა 10 წლიანი პროგრამა, ახლა ამ ბოლო დროს შექმნა, იმისნათაც შექმნა 10 წლიანი პროგრამა. მაგრამ ეს ვინ უნდა განახორციელოს? 10 წლიანი პროგრამა დარჩა 10 წლიან პროგრამად, იმიტომ რომ არ არსებობდა სივრცე, სადაც ეს განხორციელდებოდა, სადაც ერის შემოქმედებითი პოტენციალი გამჟღავნდებოდა. სწორედ აქ მე ბოლოს კარგად დავასკვნა ბატონმა გოჩამ, რომ იქ რომ ყოფილიყო, აი ეს საწარმო რომ ყოფილიყო ერის ხელში, მაშინ სულ სხვა მიმართულება იქნებოდა, სულ სხვა მდგომარეობა იქნებოდა დღეს. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ერთი უგულესობიდან, რომ სახელმწიფო მეურნეობა გახდა პარტიული სამთავრობო საკუთრება და ეს რა თქმა უნდა არასწორი იყო და სწორია, რომ ეს ნეკროეკონომიკა არის, გადავედით მეორე მიმართულებაზე, რომ ყოველგვარ ის, რასაც სახელმწიფო ქვია, სახელმწიფო მეურნეობა ქვია, რამის იგივე საშიშროებად მივიღეთ, რაც კომუნისტებს კერძო საკუთრება ჰქონდათ აღებული საშიშროებად. რომ არ, ამიტომ არა და ერთადერთი სივრცე, საბოლოოდ აი ამ დასკვნამდე მინდა მივიდეთ, რომ ერთადერთი სივრცე, სადაც შეიძლება დაჯამდეს ერის შემოქმედების შესაძლებლობები და იქ იქცეს, აი როგორც დღეს უკვე თუკი დას, აი რასაც დღეს ნოუ-ჰაუზა დასავლურ მიმართულებას ვიძახეთ, იქ გამორჩეული არის აი ესეთ მიმართულება, რასაც ქვია კრეატიული ქსელი. სწორედ ქართულ პირობებში სწორედ ერთიანი კრეატიული ქსელი იქნება ერთ მხრივ სახელმწიფო აქტივები, მეორე მხრივ ერის სამეურნეო თვითმმართველობა და მესამე მხრივ მეცნიერებათა აკადემია. ეს ერთი მთლიანობა იქნება ერთიანი კრეატიული ქსელი და თუკი ძველ თბილისურად ვიტყვით, ეს იქნება ეროვნული ამქარი. ანუ ის ამქარი, რომელიც საკუთარ თავში აიღებს ეროვნულ პასუხისგებლობას. სხვა სივრცე ჩვენ ვილაპარაკებთ, შექმნით პროგრამებს 10 წლიან, შეიძლება უფრო მეტიც, ისაც, მაგრამ ვინც უნდა შეასრულოს, ის ხალხი არ გვეყოლება. თუ ჩვენ მარტო ერთადერთ გამოსავალს ვნახავთ მხოლოდ უცხოურ ინვესტიციებში და კერძო სექტორში. წეშმარიტი ადგილობ ჩვენ კერძო სექტორი მიუშვით მხოლოდ უცხო კაპიტალთან, პირდაპირ შევაჯახეთ. მას არავითარი დამცველი არ აყავს. სხვაირად გააკეთა მართლა ჩინეთმა. მან დაიცვა საკუთარი კერძო სექტორი და პირდ დღეს ორივე ერთად ჩვენივრად არიან. ყველაზე დიდი დამცველი ადგილობრივი კერძო სექტორის იქნება ძლიერი საერო სექტორი. თუნდაც დღეს რატომ არ ვითარდება მცირემეურნეობები? იმიტომ რომ მის გვერდით არის ისეთი ძლავრი კაპიტალი, რომელიც მას აუცილებლად შთანთქავს, იმიტომ რომ მის თვითმიზანი არის მისი შთანთქმა. ხოლო ერთადერთი სივრცე და ერთადერთი ფორმატი,
რომელიც მთლიანად რომელსაც შეუძლია გვერდში დაუდგეს ადგილობრივ აი ამ მცირე ბიზნესს არის საერო სექტორი. ამდენად ქვეყნის განვითარების ალბათ აი ეს მაგისტრალური ხაზი, რაც საბრძოლო გეგმა ის არის, რომ აი ეს ორი, რასაც ქვია საერო და კერძო სექტორი, ერთ მთლიანობად შეიკრას. Საბოლოოდ, ალბათ იქითკენ მივდივართ და აი ამ თეთრს გვინდას დავასრულოთ, რომ ის დიდი პოტენციალი, რაც საქართველოს გააჩნია, რაც მეცნიერებას გააჩნია, არ შეიძლება გამომჟღავნდეს სხვისი ნამოქმედარის უბრალოდ გადამღერებულ ქვეყანაში. ანუ ის თუ კი თვითონ არ იქნება შემოქმედი და ის იქნება გამსაღებელი, მაშინ იქ არც მეცნიერებას აქვს ადგილი და არც შემოქმედებითი პოტენციალის განვითარებას. ამდენად ელ რომ გახდეს შემოქმედი, ის მან სხვისი გამსაღებელი კი არ უნდა იყოს, არამედ თვითონვე უნდა შექმნას. ერი საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს როგორც მეურნე სუბიექტი, როგორც სამართლის სუბიექტი და თვითონვე შექმნას საკუთარი ქვეყნის მომავალი. იყოს მეპატრონე საკუთარი ქვეყნის, ანუ ერობა უნდა შეძლოს. ბატონო, თემურაზე დაამართებს და მე რეკვე დასრულებენ. კი ბატონო, მე ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ერთმა პიროვნებამ ასეთი რამ მოგწერა, ანუ ძალიან იმედიანად ხართ, მე უაღრესად იმედიანად ვარ. Მაგრამ იმ ციფს მოგცემთ ახლა, რომლითაც ყველა უარყოფით ლაპარაკობს, მაგრამ ამას ვხედავ უდიდეს იმედს. საქართველოში მოქმედმა კომერციულმა ბანკებმა ვალუტის ყიდვა გაყიდვით, მხოლოდ ყიდვა გაყიდვით, ზოგი ამბობს 3 თვეში, ზოგი ამბობს 6 თვეში, მნიშვნელობა არ აქვს. 354 მილიონი მოგება მიიღეს. ერთი ოპერაციით, მხოლოდ ფულის გაცვლით. თქვენ წარმოგიდგენიათ, რა ფული შემოვიდა ქვეყანაში. გესმით, რა ფული ტრიალებს ქვეყანაში. ამ ქვეყანას უფულობის პრობლემა კი არა აქვს. ამ ქვეყანას აქვს ფულის უაზროდ გამოყენების პრობლემა. ეს ნიშნავს, რომ ამ წლის განმავლობაში საქართველოში გარედან შემოვა 40 მილიარდი. იუერი ფრანგიშვილი ამბობდა, 50 მილიარდი გარედან ნიშნავს აყვავებულ ქვეყანას. მოდის უკვე ეს. მოგდა არასწორად არ გამოორგანიზებული მისი გამოყენება ქვეყანაში. ხმარდება არა იმას, სადაც უნდა ხმარდებოდეს. ფული არ არის განათლებაში, ფული არ არის კულტურაში, ფული არ არის ეკონომიკაში, ფული არ არის სოფელში. სად არის ფული? ფული არის პოლიტიკაში. ფული პოლიტიკაში არის დამანგრეველი. ყველას უნდა გაგიკვირდეთ, საიდან ტარდება ეს ღონისძიებები. ეს ერთი ნაწილი, რაც მინდოდა ვთქვა და მე გთავაზობ ერთხელ ჩვენ კონფერენციას, ფული თუ უფლობა რა გუპავს ამ ქვეყანას. და მოიყვანოთ მამისი არგუმენტები რო გქონდეს. მეორე, ძალიან ბევრი რამ, რაც მე ყველაზე მეტად მაწუხებს და ხალხისგან გჭირდება დიდი მხარდაჭერა. გამოვარდება ვიღაცა და იტყვის, გავკიდოთ ეს მანქანები და ვიყიდოთ რაღაც. მეორე იტყვის, გავზარდოთ პენსიები. მესამე იტყვის, რაღაც აბსოლუტურად უაზრობა ყველაფერი ესენია, ეს არის სოციალური დემაგოგია. სისტემური გადაწყვეტილება და სისტემური ცვლილებები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამორიცხულია, ბატონებო. ჩვენ მეცნიერები საქართველოს ხელისუფლებას და ხალხს თავაზობენ ისეთ პროგრამას, რომ ვერავინ ვერ გაბედავს ისეთი რამის დაშვებას, რაც ხდება დღეს ქვეყანაში. აი რაც გოგაშვილმა დაუშვა და მისი შვილი გამოდის და мама ჩემი ხუთეულში იყო, დაქცეული არ არის ის ქვეყანა, სადაც გოგაშვილი იყო ხელისუფლების მართვის ხუთეულში. იმაც შეიძლება კითხო ვინმეს, რომ ის ხელისუფლების ხუთეულში კი არა, მინისტრის მოადგილე, თერეთი მინისტრის მოადგილე ითვლება თურმე. ესე იგი, პოლიტიკური პარტიები დამანგრეველი რატო არიან? ნახეთ რა შვებიან, ამართლებენ გოგაშვილს, რომელსაც გააჩნია კოლოსალური სიმდიდრე ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. ვინმე კითხულობს იმას საიდან? პოლიტიკურ პოლიტიკოსებს ქვეყანაში სიმდიდრე აქვთ კოლოსალური. კატასტროფაა ეს. ეს აი მეცნიერები თავაზობ ამას ვერავინ ვერ დაუშვებს.
romi mukvendebdes is sistema rats shinagan sakmeda ministrma ekhlema gaaketa rom 150000 lariani tu dolariani korzili gadaikhada da ragat sasashin sasashinelebebi iqo imashi jer amzneobis ministri ar unda khaldes ეს არის რეალობა და მე მეორე ამას სისტემა როცა იქნება ამას არ დაუშვებს გამურიცხული ეს სისტემური ცვლილებების ქვეყანაში ეს ვინმე გაბედოს შეძლოს და ის სისტემა შეინარჩუნოს აი ამაზია ლაპარაკი დღეს აქ მე ამიტომ ვამბობ ამას გამოკვეთილად შეიძლება რომ ამ საბანკო სისტემის პირობებში რომელიმე მიფიქროს ქვეყანაში ეკონომიკაზე ეს არის დამანგრეველი რომელიმე პოლიტიკოსი ლაპარაკობს რომ უნდა შეიცვალოს საბანკო სისტემა აბსოლუტურად არავინ რატომ? Იმიტომ რომ ბანკირებისგან იმართებიან. ამ ბანკირებმა რომ შეინარჩუნონ ეს მდგომარეობა არეულ, დარეული და დაპირისპირებული, ამიტომ ჭირდებათ ამდენი პარტიები. ყველა პარტიის უკან ერთი ორი ბანკირი დგას. Და ისინი აფინანსებენ რას? წესიერებას კი არა, უწესობას, უწესრიგობას, ქუჩას, ქუჩაში გამოსვლებს და ყველაფერ ამას. მიცოდეთ რომ ყველაფერი რაც საქართველოში ქუჩის პოლიტიკასთან არის დაკავშირებული, ძირითადში დაკავშირებულია ბანკთან, ბანკირებთან. ბანკში გადასარევი ხალხი მუშაობს. ძალიან კარგი პიროვნება ლაპარაკი აქ 100 ბანკირი არ ქვეყანაში ფლობს იმ სიმდიდრეს, რასაც საქართველოს დანარჩენი მოსახლეობა მთლიანად. რეალობა არის ეგ. Ჩვენ დღეს ამ საბანკო სისტემის მოწესრიგების გარეშე გამურიცხულია რაიმე გავაკეთოთ და ერთი რამ 5-7%-ია მოქმედებაში მოყვალინი ნებისმიერ დარგში ამას ხშირად ვამბობთ მეცნიერების დასკვნით 5-7% თქვენ წარმოიდგინეთ რომ 14-15-ჯერ მეტი რეზერვია 5-7%-ია სოფლის მეურნეობაში შესაძლებლობა გამოყენებული განათლებაში კულტურაში დაქცეულია საერთოდ განათლება ამ დღეებში რომ უსმენდით არა ხალხმა რა არიცის ხალხო რომ ესე იგი შოთა რუსთაველი რომელ ეპოქაში იყო ესე იგი პრეზიდენტიო თუ ესე იგი მეფეო ნუ აი ამაზია ლაპარაკი სტუდენტმა არიცის ეს განათლების მინისტრი ყველა ვინც აქამდე იყო და დღევანდელი ქუც უნდა იყო ამბობდნენ ბოდიის გიხდით საქართველოს მოსახლეობა მივდიოდეთ გამოდიან მეორე დღეს და ამბობენ რომ ჩვენ კარგად მუშაობთ განათლების სისტემა არის კარგი, ეს არის კატასტროფა. Და ბოლოში ორი რამ, პირველი. კარგია, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობაში ცნობიერდება. ერთი კაცის პოლიტიკური გემოვნებით შექმნილი ხელისუფლება, ეს არის კატასტროფა ნებისმიერი ქვეყნისთვის. დავით აღმაშენებელი რომ მოვიდეს დღეს, ადგეს და თქვითხას და ყველანი დარწმუნდეთ რომ დავით აღმაშენებელია მას არ უნდა მივცეთ უფლება რომ მისი პოლიტიკური გემოვნებით მთელი ხელისუფლება ჩამოყალიბდეს დღეს საქართველოში იყო ასე შევარნაძის პოლიტიკური გემოვნებით სააკაშვილის პოლიტიკური გემოვნებით დღეს არის ბიძინე ავანიშვილის პოლიტიკური გემოვნებით გენიოსიც რომ იყოთ ბატონებო ვინც არ უნდა იყოს ერთი კაცის პოლიტიკური გემოვნება ნებისმიერი ქვეყნისთვის დამანგრეველია საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილია დღეს ბედნიერი მომავლისთვის რომელმაც იცის რომ ვერც ბელადი გადაარჩენს ამ ქვეყანას და ვერც ოლიგარქი ვერ გადაარჩენს და ვერც მილიონერი ვერ გადაარჩენს ამ ქვეყნის გადარჩენა არის განათლებულ ადამიანთა ხელისუფლებაში რწმენის და განათლების ადამიანთა ხელისუფლებაში და ბოლოს საოცარი რამ მასავლა აი ამ რკინის ჯვარმა ჯერ მართლა ჩვენ მართლა უნდა მოემზადოთ მომდენო წლისთვის და ეს ბიბლიური ადგილია და სხვა მასშტაბი და სხვა ეს უნდა მივცეთ ამას დარწმუნებულია რომ მთელი საპატრიარქოს ეს განწყობა ჩვენშიც გადმოვა და ნუ რა ვიცი რაღაც სასწაულს შევძლებთ მაგრამ მთავარი რაც იმ დღეს გავიგე რომ თამარ მეფესთან მიდიან უცხოელები და ეუბნებიან რომ გემის წარმოებისთვის ყველაზე კარგი ხე არის უთხმელი უთხმელი და მეფეს ეუბნებიან რომ ჩვენ ვიყიდით და რასაც ჩათვლით მეფემ უარი უთხრა და უთხმელი კი არ ქვია ამას უთხოვარი ქვია აქედან გამომდინარე მეფემ თქვა რომ არ მთხოვოთ ესეთი რამე მეფემ არ გაყიდა ხე ჩვენ ვყიდით მიწას წყალს ხაერს სითბოს ყიდით ადამიანებს ყიდით ინტელექტს უაღრესა დიდი ინტელექტის ადამიანები მედიან გარეთ ბატონებო დიდი შეერთების დიდი შეკრების დიდი გადაწყვეტილების დიდი ერთობის დროა ჩვენ ნებისმიერ ხელისუფლებას თუ შედგება ხალხის და მეცნიერთა ერთობა ეს იმას ხარნიშნავს რომ მეცნიერებას ხელისუფლებაში უნდა მოსვლა ეს იმას ნიშნავს რომ მეცნიერული პროგრამებით სწორად ითქვა აქ სოფლად კაცი მუშაობს ვენახში უნიკალური მეცნიერია ეს მეცნიერი არის თავის დარგში მწოდნე სპეციალისტი რომელიც გონებით როგორც აქ ბატონმა ერეკლემ თქვა და დღეს არავითარი პრობლემა ამ ქვეყანას არ აქვს რომ გააკეთოს დიდი ნახტომი
am cuvântul atvist, didi nactomis, gaketebis, helișem șlelit, rezaris, politicuri elita, oligarhia, puliani halhi, am da gautsnobiereblobă, halhi, uai rabeșveleba, tu pizinari kneba, da uai rabeșveleba, tu saakașuli argue kneba. Ez gansko bari, damangreveli, damgupeli, nu gadadet halhs, ez kveganari, didi kvegana, didi momavlis kvegana. Cven septembridan soret am ganskobit unda mukidot kheli qvelaperi imas rada dartsmulebuli var khalkhi da cven khalkhis da metsnierebis didi ertoba shedgeba da shedgeba didi sakartvelo romelis gadaarchens aramarto sakartvelos da kartvel khals didi istoriul misia sheasrulebs rats bibliashi tseria da rasats utskhveli metsnierebi gveumnebian cven didi madloba ak shemovidam eseti Cerili rom Kalatoni Tamari Tsitsitsa Sharvashidze ro sebito sheizreba zalian patriotsnat kondes udidesi kapitali kapitali am konkretul shemtkhovas argulis khome zogadat vambulodia Kalatoni Tamari sutsats masia mit umetes sanamedro epokhashi rotsa aris internetizatsiis epokha sheba zalian advizatsas da subsashromis ishovs didi kapitali pirikit chven vesinsa kongresi ak ar ragas bolshevikuri lozungebit ki ar gamodi Vartrom, puliani, halchis, inahde, chiar va zuta, ichiskem, vartrom, iseti sistemul meu, șeikna, cartveli, caci, tavis, mita, tavis, resurse, gamdi, trdes, șeikna, sașvalo, clasi, radganat, sașvalo, clasi, ehla, gazvot, iliac, elșida, radganat, masa, escua, zaruze, ovom, heli supleba, sase, zaruze, ucerenda, rieluri, sașvalo, clasi, sam, didari, clasi, armoknas, helsușlian, polonairat, radganat, politicuri, martelobiti, sisteme, biromeni, sozdate, celi, actri, element, stilobeni, tavisi, sașvalo, clase, tavisi, im, didari, clase, gamo, ihonos, radganas, esari, matim, hold, part, activi, eset, hold, matim, urcheveli, ho, da, schvas, arane, este, sașvalo, basaza, razreveni, da, concurenții, saertot, azri, mospe, sam, hrana, șit, džansari, concurenții, sam, care, mos, cehmis, džansari, care, mos, cehmis, sutați, ima, sam, buftrum, e sistema, Ari mahinji, e sistema vergvazliere, și eu am văzut că concurenții în Arians vergvazliere sunt dați regionalul Motamașeptan, dar vart sustevi, mi se pare că smart perioada ce o să arzi zica de națelipa. Dar zutat mesele, ima suam boptron, ce e stil opt, iseti sistema zamcardes, saați intelecti, Gishovis puls. Saat sașvalo clasi, cam dizerdeba. Saat dovlati romelicaris, ho romelicaris, bunebri resurse romelicaris, coeranași imobleuli, da gapantuli, romelicaris, iplangeba, capikeba, si credeba, holdim izgamoro, da ușat romelicaris, taurobam, șemdegi, marcene, moigos, da misis puliar se obdes, ta visi marcelobis, perioși, da mere, tu da scalsta ugeri, acolo peri. Rezultat, acu art, mitgome, guac, esetirom, chuen vart, Eri orientabili sașvilișilor sarmebis ketebaze. Is arariro chven saram vartmande viqot kargat ameri argo intereseps ra. Am sașvilișilor sakmis keteba ari maradiuli, chveni eris maradiuli interesi. Chveni eris genotipis, psihogenotipis shemtsveli zalian didi natsili da sutsats amitom uinda chavabat chagabat chven romits khart gasulebi akedan emigrantebis, ho, rom, radganas, ak, chven, ak, opeps, zalian, estquat, am finansul zargwebze, zargwebze, opis, zidit, zanehia, zidit, gazaketilia, kam hals. Shemosaulebi, radganas, shishiak hals. Rom ak verga mutian verșilebia sa gazrse gheram bubin agar van bopik alternativul azrze da criticul azrze da imis șișit rom aie schva lukma puri ar gazeik eto sane șemo sau ești qaro zuzat kmen rom lebi schart zasul lebi akitan rom lebi schart gabne uli xo bedis umartulam ga gabnia telera mitaze tkmen akart real ui sașolo klasi rom usat agar geșiniaz ak da ușat tavrubi șețulis Mier Sulevebis, omul se hibat, nu dați sa ministru zoneze, ministru de anul colebului, tam la gebi chatul, chatul tău, al tău, și supleme, o las ho. Alut, cu un hard, imi tu crept, vedas, sa e to sa, cu un tract, eu am burtim asum, ci veni e tat coprit ho, e ce e tat opna, ce e hot gagvazli e repsa, talian, de urhe opoziția, ce e zcartfelobistvis.
და ვიღაცა უკვე ლუკმაპურის გამო აღარ გაიყიდება. ვიღაცა უკვე ჩვენთან არ მოვა რაღაცის იმის იმედით, რომ აი ხვალზე ეგ ესე თუ მოვიდნენ თავრობაში, მე ვიღა რაღაც დამნიშნავენ რაღაც თანამდებობაზე. არა, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჯანსაღი აზრი, ჯანსაღი მიმართულებები შეიქმნას ამისთვის სრული პოტენციალის გაერთიანება, სრული ერთად ყოფნა. და როცა ვამბობთ იმას, რომ ზოგადად მოგვიწოდებენ ჩვენი პარტნიორები, თუ გამთლიანდით, გაერთიანდით ეს ხოლდესთვის პარტიულ პარტიებს სხვადასხვა და არის აი ძალიან ეს თქვა უშედეგო ტრაჩობილი იდეა, რომ ამ პარტიების გაერთიანების ეს ვერ გაერთიანებიან, ესე ყველა ფინანსება, ყველა საფრთხის ინტერესი აქვს და ყველა მღრიე წყალში თევზი ჭერს. ხოლოს ქართველი ერი და საზოგადოება, ჩვენი ქართული საზოგადოება, რომელიც შედგება ძალიან ბევრი სხვადასხვა ეთნოსიდან და აქედან წასულებიდან და აქაული მეგობრებიდან კიდე, ხოლოს ჩვენ ვართ ეს თქვა ინტერეს გარეთ დარჩენილები. Da, ამიტომ ვამბობთ იმას, რომ არათუ პარტიულად, არამედ ეროვნულად, ერის დაბადება, ერის თავისი წესების წარდგენა, ერის მდგრადობის შენარჩუნებით შეგვიძლია ჩვენ თავის გადარჩენა და საერთო სახლის გაკეთება, რომელსაც ზიხანი ვამბობთ, რომ ეს არის საერთო სამშობლო ჩვენი ყველას და ამ პროცესში გეპატიჟებით. ასე რომ ანუ ერთ რამას უნდა გაცეთ თქვენს და ჩვენს პასუხი, რომ აქ გონია ვინმეს, რომ ჩვენ ამ ოთახში ვიკრიბებით და მეტი არ ხვდებით ერთმანეთს. ჩვენ მოძრაობ თელ საქართველოში, ხვალ დილით მე ქუთაისში მედივარ, დასავლეთში უამრავ მეცნიერთან და სხვებთან გვაქვს შეხვედრა დაგეგმილი. უბრალოდ ჩვენ არ უპოპულისტობთ, ვაკეთებთ ანალიზს, ხვდებით ადამიანებს, უსმენთ, კრიბავთ ამას ყველაფერს და ვინმეს გონია, რომ აქ რო ვლაპარაკობთ, მხოლოდ ამ შეკრებებზე ხვდებით ერთმანეთს. ყველა ადამიანს მე ეჭვმეპარება, რომ თქვენ დღეში 150-200 კაცზე ნაკლებს ხვდებოდეთ სხვადასხვა იმიტან უსმენდეთ. ასევე ვარ მეც, დავდივართ ქუჩაში, მანქანები ჩვენო ქავს, ფეხით დავდივართ, ხალხ ხვდებით, მეტროში ვართ, მანქანაში ვართ და ყველგან მესაუბრებით. დღეს ქუჩაში მე 15-20 გაზეთი უკვე დავარიგე, მე ვეცი საინტერესო ადამიანებს და ესა მუშაობა და რა ისო ჩავიდეთ და შეგრებები ვადაროთ სხვაგან. ხო, ანუ ეს აი იგივე წერენ, აი ეს უცად ამას გასაბატონოს იმას მომასხვი. ჩვენ მარტო ჩვენ არა ვართ, როგორც ისიც ძალიან დიდი ჯგუფია ადამიანების ენთუზიასტების, რომელიც ამაში კაპიკს არ ვიღებთ. ვარ ძალიან ეს გაჭირვებული მდგომარეობაში ყველანი და ტელევიზიაც გვაქვს ძალიან გაჭირვებული. ეს ტელევიზია ვინც არის ის ეს დაუტოვა ხალხს. ბატონო მერაბეზენშუმა, რეზო ჩხეიძემ, არნოლდ ვიკოჩკერმა, აი ეს ჩვენმა კორიფეებმა და აი ამ ტელევიზიის თანამშრომლებიც კი არიან პრაქტიკულად უსახსროს მომუშავე უმეტესობა, ანუ ერთი ორ თუ რაღაც ძირე შემოსავალი ეს ხელფასის სახით. ამიტომ ეს არის საქმე, რომელიც არასრულ ჩვენ შემოსავალზე დამოკიდებული, ესაა დამოკიდებული ჩვენ საკეთებელზე, ჩვენ საქმეზე, ჩვენ ერთიან საქმეზე, რასაც ვთილობთ ჩემო მეგობრებო, ეს არის არასრულ რაღაც გადასწორებაზე ერთ ჭკუაზე მოყვანას ყველასი, არამედ ერთი მიზნის აღებას და ზუსტად იმ რაღხოვანებით და სხვადასხვა ნიჭებით და უნარებით ერთი საქმის კეთებას, ერთი მიზნის, რომელსაც ჰქვია ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი საერთო სახლი. ამიტომ იმეს უნდა კარგავთ ხოლმე. Процессия ეს ამას ნელ-ნელა ნელ-ნელა ვაკეთებთ ამ ყველაფერს ხვდებით ძალიან ნელ-ნელა გვემატება ქუჩაში ისე ვერ დავდივართ ხალხი მოდის ჩვენთან და გულოცავს მადლობას გვეუბნება მათ შორის სასულიერო პირები ძალიან დიდ თანამდგომაზე დიდ ლოცვას აგზავნიან პირადი შეხვედრების დროს ყოველდღიურად გახდა დღეს აუცარ რამეებისა ყოველდღიურად გვაქვს შეხვედრები ამიტომ ჩვენ რასაც ვცდილობთ ეს არის გამორჩევლას და უშას პოლიტიკური თვალსაჩინო რელიგიური თვალსაჩინო თუ ის ხო მთელი ამ პოტენციალის გაერთიანების და ამ ხალხს კიდევ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად საერთო ენა გამოვნახოთ, რომ კონფლიქტები არ იყოს, რომ მოგეხსენებათ ქართველები ძალიან ფესკებადი ხალხი ვართ და ყველა ერთმანეთს ჭამს, ერთმანეთს ეჯიბრება. ჯიბრის დრო აღარ არის, საერთო საქმის კეთების დრო არის და ამ საერთო საქმეში იმ სისტემის შემუშავების, რომელიც წაადგება ამერს სისტემა თავისი დაუწერელი თუ დაწერილი კანონებით, ურთიერთობის ღირებულებებით და ასე შემდეგ. ამიტომ აი ამ სიტუაციაში ვართ. ჩვენ არა ვართ რევოლუციონერები, ურა პატრიოტები არა ვართ. ჩვენ მიტინგებს თუ ვაწყობთ შეხვედრებს მიტინგი, ნუ მიტინგის სახით, მიტინგის შეკვერების სახით, ეს არის საინფორმაციო სახის. ჩვენ არა ვართ დამამხომლები რაღაცაზე, ამომაწრიალები და ამომგზები, რადგან ჩვენ უკვე ეს გამოვიარეთ 30 წელი ფეხზე ვერ დავდეგით მსგავსი ქმედებებისგან, რომ ჩვენ ერთში იყო. ამიტომ ჩვენ რასაც თავაზობთ, ეს არის ინტელექტუალური რევოლუცია. ეს არის იმ ინტელექტის, აი იმ დუღილის
story martulebit, ez nakadat mokcevaši da, imiaši rom, tviton ajam azrebis, izrebis, mokmedebis, popularizebaši, šeknaši mtavari zitali nakadis da, ez holoperi, amko aecoba. Itro še uzlebelia, kveqanaši binitinarulis tzulebebi, uazrot. Amitom e saubrebi, čvenšori sauzilebelia. Amavidus bi mog bartat nacionalebo, zogjek ucert homer, radani, akbedobe, esarisa, čemu zirbaza nacionalebo. Čven qelam, umetesobam, qarvam bo qola sxoma masiv procents, elsa modioda Mihail Saakashvili 2003 cels, umetesobam 93% at vartsdebit, 83% miwesis Mihail Saakashvili sxoma. Ერმა თლიანმა ვინც იყო არჩეულს ვერმა არ მისწავლებელი თავიდან წინააღმდეგ იყო ბევრი ადამიანი თქვენ რომელიც ხავთ ჭიანჭველები რომელიც ცდილობდით რაღაც სისტემა აგებოთ და მშრომობდით ბევრი ესე მაშინ ცხოვრობდით და იყავით და ვართ და ასე შემდეგ და თქვენ დაინახეთ რომ შეიქმნა მაშინ ახალი ფინანსური ელიტა შეიქმნა მაშინ ახალი ფულიანი ელიტა ეს ხალხი მრავლდებოდა ეს ხალხი ეს თქვა ფინანსურად მდიდრდებოდა და თქვენ როგორც იყავით ჯანჯველები ხო თქვენ პრაქტიკულად თქვენ მდგომარეობას ფინანსურს არაფერი არ დაეტყო ამიტომ თქვენ დღესაც იმწვის იმწვესაც წავლობთ რაღაცა ისე ხართ რომ უიმედოც ხართ და ვინც გამოდის და ერთ ორ სიტყვას ამბობს იმ ფონზე როცა იყო დეკლარირებული მიშას მიერ ჩარეცხვა მთელი თაობების იყო დეკლარირებული მიშას მიერ რომ საქმე ლაპარაკის ნაცვლად ხახო თუ ჯანსაღი აზრი არ ჩამოყალიბდა და არ ჩამოყალიბდა შეთანხმებით საუბრით ისე არაფერი არ გამოკვირა ამიტომ ის წლები რომელიც იყო თუნდაც მიშას როს ან მის მერე აი ეს უაზრო აკრეფილი ინერციით არანაირი აზროვნება არანაირი ერთმანეთთან მსჯელობა იქნება ვინმე დაუშვათ ზურაბადეიშვილი ან მიშა რომელიც გადაწყვეტს ბეს ქვეყნის და ყველა იმას აყვება ეს პერიოდი გავიდა გავიდა ის პერიოდი რომ დაუშვათ მიშა თუ დღევანდელი მართლობა ბიზნესის თუ მაგის დანარჩენების შემოდის ახალი წესები ურთიერთობის ქვეყნებში დედამიწაზე საქართველოში ძველი ინერციით ვერ გავაგრძელებთ ამიტომ ვამბობთ რომ ვინც გინდათ ისე ყავით გინდა ნაციონალები იყავით გინდა ოცნების ხალხი იყავით ვინც გინდა იყავით გინდა ეპეს ხალხი თუ ვინც გინდა იყავით თუ თქვენში არის რაღაც პოტენციალი მეცნიერული ანუ გონიერს ვამბობ რა მარტო გონიერი არ ყოფნის საყოველას თუ შეგიძლია თანამშრომლობა ერთმანეთის შეურაცხყოფის და ჩხუბის აგრესიის გარეშე თუ შეგიძლია რაციონალური მიდგომები თუ შეგიძლია რაღაცა შექმნა დავსვეს ერთად და გავაკეთოთ საკეთებელი ერთად შევიმუშაოთ ამ ქვეყნის ეროვნული კონცეფცია ხო ეროვნული დოქტრინა ამ ქვეყანას ერთად გამოვადგეთ შექმნა სისტემა რომელიც პოტენციალის მიერ მიმიხედვით შეაფასებს ადამიანებს და ყველა თავთავის ადგილას დაჯდება და თავთავის საკეთებელს გააკეთებს და არ იქნება ეს გაუთავებელი გადატრიალება გადმოტრიალებები და უბედურებები და ერთმანეთის გრევა ჭამა ამას სავაზობ და ამიტომ მოეშვით უიმედობას მოეშვით იმას რომ აი ტირილს იმ წარსული წლების ჩვენ გვაქვს ერთად საკეთებელი რაღაც რაღაცები და დავდგეთ ერთად თუ რამე პროგრამები გაქვს გინ ნაციონალი იყავით გინ სოციოცნები ისეთი წარმოადგენელი იყავით ადამიანები რომლებსაც გააზრეს ეს თავრობები მშრომელი ადამიანები იქნებით ყველა საჭირო იქნებით ძალიან გულიმწყლება იგივე ჩემი მეგობრები რომლებიც ხო თუნდაც ნაციონალური პარტიიდან მოდიოდნენ ან ძალოვან სტრუქტურაში მოდიოდნენ დღემდე იქიდან გამოყოლებული ეხლა ეს ხალხი ტრაილერის მსხვილებას გავიან ამერიკაში სამუშაოდ მთელი ცხოვრება გამოცდილება გაქვს ხალხო სხვადასხვა სისტემებში მუშაობის და მესმის რომ იხსიან მაგრამ აქ კიდე ეს მეორებ რომ ვინც ამ ხშენ გვისვეს ჩვენ ამ საუბარს ხო ეს ხალხი რომელიც მიდის სულ ერთიანა პარტიაში შემსახურებოდნენ როგორც აქედან რომელიც მიდის ხო იმითო მარტო არ მიდის რომ მაგას ფული უჭირთ აქ არის უიმედობა საერთო უიმედობა ყველასთან გინამ ნაციონალებსა გინოსებასთან ვისაც გინდა ამიტომ გადავდოთ ეს პარტიული რაღაცები, პარტიებმა ვერ გაამართლეს ამ სიტუაციაში. ჯერ ჩამოყალიბდეთ ერთად ყოფნაზე, თანამშრომლობაზე, ერთად პოტენციალზე და სისტემის შექმნაზე. მერე ამის აღსასრულებლად იქნება თუ არა პარტია საჭირო, თუ მიდგომები, თუ სახალხო მოძრაობები, ეს შემდეგი ნაბიჯებია. ჯერ ძირითადი რაღაცა გავაკეთოთ გამთლიანება ამერისთან, მიმართულების დასახვა, საერთო წესების შემოღება.
ამიტომ ეს საუბრები, ეს შეხვედრებიც არის აუცილებელი. ამ შეხვედრებით ყოველ ჯერზე გვემატება ადამიანები და ყოველ ჯერზე მოდის ახალი იდეები. ამიტომ არათუ დავუშვათ ქილიკით მიუდგერდეთ ამ საკითხს, ნახეთ თუ ამე შეგიძლიათ, თუ ამის პოტენციალი გაქვთ, მოგძანდით, მოგისმენთ, გვერდში დამოგიყენებთ რაღაცა, ერთად რაღაცა საკეთებელს გავაკეთებთ. დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის და ესეთი შეხვედრები უნდა იყოს ზუსტად ერთის გამაერთიანებელი. თორე ვერანაირი ვიღაცის მუქარა, ვერანაირი დაფინანსება ამ ხალხს ვერ გაერთიანებს. ყველაფერი გავიარეს დაწყებული რევოლუციები და გაატრიალები და დამთავრებული სხვა ქვეყნების რჩევები, ცხოვრები და ვერ ამართლებს. ამართლებს ხოლმე გონიერება და თავისუფლება. დიდი მადლობა. კარგად ზრუნავთ.